არა, მაგას ამოუჭრი კაცები კი არა. ისე მომიწევს. აი, მოდი თავი დავიტყვი. ხო, დააკლაპე. ხო. არ აკლაპიო. წავიდა? წავიდა. მოგესალმებით, მეგობრებო. ეს YouTube არხი თბილისის დრაივია. მე გურამ ცინცაძე ვარ. ეს გადაცემა თუ არ ვიცი რაც გინდათ ის დაარქვით არის მანქანების პოდკასტი, ეგრე შეგიძლიათ მოიძიოთ. ბევრი წარდგენის და ლაილაის გარეშე დღეს ჩვენი სტუმარია ლეგენდა კაცი მეულუდ მელაძე. დიდი მადლობა მას ჩვენთან მოგზანებისთვის. მანამდე სანამ უკვე გადავალთ პირდაპირ საუბარს და კითხვებზე, გეტყვით რომ უნდა გამოიწეროთ მეგობრებო ჩვენი არხი, იმიტომ რომ 80% სამწუხაროდ ტრადიციულად უყურებთ და არ იწერთ არხს, რაც ძალიან ცუდია. რა თქმა უნდა, დაალაიქეთ ეს ვიდეო და წინა ვიდეოს თუ არ გინახავთ, გინახავთ ეგეც ნახეთ რა. 50 კასპეშელის ვიდეოც რა თქმა უნდა აქტუალურია და ჩვენ ველოდებით რომ თქვენ დააჭიროთ გამოწერას დავიდეთ 50000-ზე და ნუ კარგ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ასევე რა თქმა უნდა ჩვენი გვერდში მდგომები და ჩვენი პარტნიორები მეგობრებო croco.g სპორტულ საინფორმაციო პორტალი რომელიც გვერდში გვიდგას და მადლობა მათ და ასევე ჩვენი ახალი მხარდამჭერი არის ფორდილერი სატრანსპორტო კომპანია. ოფისები აქვთ თბილისში, ქუთაისში და ბათუმში და აპირებენ კიდე გაფართოებას და ვისაც გინდათ რომ მანქანა ჩამოიყვანოთ მაგალითად ამერიკიდან, რავი, მე გირჩევ და რეკომენდაციას უწევ ფორდილერს. რომელზეც სხვათაშორის კიდე და ზოგადად ამ თემაზე როგორ ხდება მანქანის ჩამოყვანა და ასე შემდეგ მომავალ გადაცემებში კიდე შემოგთავაზებთ უფრო მეტ ინფორმაციას ford dealer-ის წარმომადგენელს მინდა მოვიწვიო და დეტალებში გავიაროთ ბევრი კითხვებია და ეჭვები და რაღაცეებია და მაგებს მოკლედ კვირდებით რომ გავივით მომავალ გადაცემებში. ეხა ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ საუბარი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეულუც რომ დაგვითმოდრო, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული დღე ქონდა და მაინც მოახერხა და გამონახა ჩვენთვის დრო და უარი არ გითხრა. რა როგორც ტრადიციულად ჩამოგვიყალიბდა, პირველი კითხვა არის რა, რომ ბავშობა, როგორ იწყებოდა ჩვენი ბავშობა კონკრეტულად ამ შემთხვევაში შენი და რა მანქანა მოგწონდა, გიყვარდა, ინტერესი თუ ქონდა ზოგადად მანქანების მიმართ და ზოგადად ჩვენ ბავშვობაში, ნუ რა მანქანები იყო, ნუ საბჭოთა მანქანები, მაგრამ თუ რა იყო რამე ცნობილი ზოგადად ფირმა მანქანებზე, მაშინ როგორც თქვენ ეძახთით? კარგი კითხვაა და ესეთი რა მანქანა მოგწონდა ძალიან ცოტა მეცინება ახლა, იმიტომ რომ რა მანქანა იქ არჩევანი არ იყო, რა მოგწონდა, ეგეთი რაღაც არ არსებობდა, რაც იყო ის მოგწონდა, ან მოგწონდა მანქანა, ან არ მოგწონდა, ანუ ზოგადად ესე იდგა საკითხი და არა ის რომ ეს მოგწონს თუ ის მოგწონს. მაგრამ რაც თავი მახსოვს, ანუ პირველი აი ცნობიერებაში რაც უკვე რაღაცა მახსოვს სიღრმემდე, ეს იყო რომ თამაშობდი სულ მანქანებით. სულ, ანუ ჩემს სხვა თამაშს არ არსებობდა, თოფები, ბურთები რაღაცა რაღაცა არ, ანუ მანქანა იყო და ქუჩაში თამაში იყო ჩემი ფავორიტი, ვაკეთებდი გზებს. იქიდან ვისწავლე ტრაექტორიები, როგორ უნდა მოუხედა, როგორ უხოდეთ, როგორ არ უხოდეთ, მაგრამ მიკვირდა ხოლმე, ხანდახან რატო არ უხოდა ის, რაც მე მეგონა რომ მოეხვია. და აგურებდი სხვადასხვა მანქანებს და კოლექცია მქონდა ძალიან დიდი სათამაშო მანქანების, ფუფუნება რა შეიძლება გქონდა. Ну, შედარებით ამბობ ხო ფუფუნება ესეთი რა თქმა იყო, რომ სათამაშო მანქანების, ანუ მოდელები რაღაცები არსებობდა და არსებობდა მათ შორის უცხოური მანქანების მოდელები, რა ძალიან რთული საშუალებელი იყო მაშინ. მაგრამ სამეგობრო, მამა ჩემი სამეგობრო, იქ ბიძა ჩემი სამეგობრო, ასე შემდეგ, ანუ ყველა ცდილობდა რომ ეს რადგან ეს მიყვარდა ეს მოდელები, როგორც თუ სამე ნახავდნენ, ხო, ჩემთვის მოედანა და იყო რა თქმა უნდა ძალიან საყვარელი მოდელებიც მქონდა, ანუ ბევრი იყო ესეთი ავტომობილები საბჭოური, რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველა იყო. ეს უცხოურები, ეს იშვიათები. გახსოვს ეგ უცხოურები? კი, რა არა, მახსოვს რა თქმა უნდა. დაწყულე ეს ფიატებიდან, ესეთი მრგვალი ხოჭო ფიატებიდან, ფიატებიდან ხუთასების წინაპარი რაღაცა, კი, რაღაც მსგავსი დაცუნის რაღაც მოდელი მქონდა, მქონდა ამერიკული ავტომობილების მოდელები, აი ჩაიკას მსგავსი, ოღონდ მაშინ ვერ ხვდებოდი ეს რა იყო, მაგრამ ვიცოდი რაღაც დიდი ფრთებიანი რაღაცეები იყო. მქონდა ჯიპების მათ შორის რაღაც მოდელები და სატვირთოებისაც, ანუ უცხოური სატვირთოებიც, ნუ ეს არ იყო. ეხლა ნელგან მოსახენდა რომ უყურებ, მაშინ ძალიან განსხვავებული ლამაზი იყო, მაგრამ ნუ ძველი მოდელის რაღაც სატვირთო ხო წარმოგი, ანუ რა მომწონდა, გამორჩეული იყო რა, ხო რა მომწონდა იმ სატვირთოებში, ცი რომ დიდი
სინაცხვირი დიდი ჰქონდა ამ სატვირთოებს და ფარებზე კიდე რაღაც ფარები ჰქონდა, ანუ რას არ იყო საბჭო უსიცეში საერთოდ. ნავაროსკიანი. კონს გავსი რაღაცეები და ნუ მოკლედ საინტერესო იყო. ცოტა რა გავიზარდე უკვე მე შემოვიდა ისეთი მოდელები როგორც იყო 08 და 09. და ეს 08 და 09 წინაწამყვანი ვისრათ უნდა ესე იყო თავიდან მიღებული ხო? ხო, რო წინაწამყვანი აუ ეგ რო გაფუშტება და რაღაცე ვისრათ უნდა, ხო, მე იყო უკვე კონკურენცია წავიდა ქუჩებში, რო აღმოჩნდა რო თურმე ხო ეს სრაფადას დადის თურმე უხოს კიდევაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უშუალოდ ჩემ მანქანასაც შეეხება, თუ გაინტერესებს პირველი. აი სახში რა ოჯახში რა ყავდათ ხოლმე თუ რავი? სულ იყო აწყობილი ჩვენი ოჯახის მანქანების თემა, თავიდანვე იყო აწყობილი ჟიგულებზე 01, 011, 013, 06, 05, მსგავსი, ანუ ოღონდ სულ ესე იყო აწყობილი. და იმიტომ რომ ამჩემს მქონდა იმის საშუალება წერილთა კავშირიდან, მაშინ ესე იყო ხოლმე ჩაწერები და ასეებით, რომ რიგებით ხო? ხო, რიგებით ცოტა უფრო ადრე გამოიყვანა მანქანა, რაღაც ამოდენი წელიწადში ერთხელ ცვლიდა ავტომობილს, ანუ ამას გავყიდით და ახალს იმ ფასად ყიდულობდი, რა ფასადაც ამას გაყიდით, იმიტომ რომ ახალი რაც ღირდა ხო, ქარხნული ფასი ესე ვერ იყიდიდი, შანსი არ იყო, რომ ესების დრო იყო. ანუ ვიღაცას უნდა ეჩალიჭა რომ რაღაც ჩაგეწყო რა. რაღაც ველი ამბავი. ანუ რამოდენიმე წელს მანქანას ყიდიდი იმ ფასად, რომ მე ახალს ყიდულობდი, თუ რა თქმა უნდა რიგი გიწევდა ან რაღაც მსგავსი. პირველი მე როცა უკვე ყავდა მანქანა, ანუ მამაჩემმა გადმომიბოძა მანქანა, ეს იყო 21013, ესე ერქვა მოდელს, ანუ 01-ის და 011-ის ნაზავი იყო, ხო, 01 ძრავი და მაგრამ წინ მარტო ერთი მრგვალი ფარი არ ქონდა? კი, კი, თვითონ მრგვალი ფარი. ანუ გავს მაგას. ანუ ვიზუალურად ნახავთ პრინციპში, მაგის მოკიქვა შეიძლება 011, 013 და 01 აბსოლუტურად გავს ერთმანეთს. განსხვავება არის მხოლოდ და მხოლოდ, ანუ წინა ბამპერი და უკანა ბამპერი აქვს იმას ნიკელის, იმას რაღაც რეზინა, არაფერი ისეთი რა, უბრალოდ. უბრალოდ ახლა როგორც ჩვევია, საბჭოურ სამყაროს როგორც ჩვეოდა, ანუ 011, 013, 01 რაღაცა ხო ყოფილიო განსხვავება ციფრებში მაინც რა. რაღაცა ვქენით. ხო, კონკურენცია გაეწია თვითონ დასავლური ცივილიზაციისთვის, ამიტომ ჩემი მაგარი იყო 013. ბედის ირონიით შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ 13 ჩემთვის, ანუ დაწყებული იქიდან რომ 13 მყავდა, შემდეგ საბორტო ნომერი ავტოსპორტში მოვედი 13 ნომერი იყო და ნომერი. მაგის გამო. არა, მაგის გამო არ იქ აბსოლუტური შემთხვევითობის, არა, მაგასაც გეტყვი, არაფერ არაფერს არ ემთხვევა, თუ რაღაცე არ დაამთხვე. ანუ ავტოსპორტში მივედი, ესეც ანუ ქუჩაში კამათის შემდეგ მოხდი, მეთქი სად არის ეს ფედერაცია, ერთი მივიდა, მეთქი ერთი VR ერთი რა, ვიღაცა შევიჯიბრებოდი მანდი, ამბავი იყო. საავტომობილო ფედერაცია რო ვიპოვე, ნუ ორი წელი დავხარჯე მაშინ იმაში, რომ როგორღაც ლიცენზია მოეცათ, რომ შეჯიბრზე გამოვეშვით, სამოყვარულო ჯიბრებზე რაღაცებზე მატარებდნენ, რასაც ესე იგი ჯივით ყველაფერს ვიგებდი, რომ როგორ მე პროფესიონალური ლიცენზია მოეცათ. ავიღე ორი წელს მერე და რომ მკითხეს რომ რა ნომერი გინდა რომ იყო, მე არ ვიცოდი რომ ნომერი რაღაც პერსონალურია და რაღაც ამას ატარებს. ნიშნავს. კი, და მეთქი, ნუ რა ვიცი, პირველი მეთქი. ხო. პირველი დაკავებულია. არა, წინა წლის ჩემპიონი შეუძლია დღემდე ესეა და ზოგადად ავტოსპორტში ესეა მიღებული, რომ პირველი ნომერი შეუძლია მხოლოდ წინა წლის ჩემპიონს გონდეს. ანუ არავის სხვას. ა მეთქი, ნუ პირველიო არაო ესეო, მეთქი, ნუ მაშინ 3 10 რაღაც ციფრებს ვიზახთ ისეთი, რომელიც ესე რა ფონში მეიოლებოდა, ესე ვთქვათ რა, არა ეს დაკავებული, ეს დაკავებული, მეთქი მაშინ პირდაპირ მითხარით რა, არ არის დაკავებული და იმას ავიღებ რა და ეგრევე 13 ნომერი არავის არა, არავის არსე, არავის არ უნდა და მეთქი, ნუ არსე გამოიყოფით 13 ნომერი მიება, ჩემს 013-ს, ანუ 13 ნომერი და თან 13 ნომერი ხშირად მეკვეთებოდა ისე რომ ყველა ამბობდა რომ თარსი, ამიტომ კურატორებს ვაქცევდი, მაგრამ რეალურად ჩემთვის იყო პირიქით რა და ამიტომ რა თქმა უნდა. ხო, იყო 13 და ამის შემდეგ ვარდა ეს 13. აჰა, კი ბატონო. ჩვენ ხა რაღაცნაირად გადავახდით, მე ცალკე მიდოდა მეკითხა როგორ მოხდი ამ პროფესიონალურ თემებში რა. თუ გინდა იქ დაბრუნდეთ და გავაგზავნოთ ხა რასაც ყვებოთ პირველი მანქანა გადმოებოდა ეს
ისა 813-ო რა. ხო, ანუ პირველი ჩემი 013 რაც ამაში ამ დიდი ხასულწოვანი ხარ და მათთვის მოწმობაც გაქვს. არა? არანაირად. აი საინტერესოა. ეს ყველა ეპოქა იყო ეს. ვინ აცლიდა სრულწოვანებას ამ შანსი არ არის? ან 9 წლიდან მარტო ვატარებ ბანკანას. კი, როგორც კი ჩავიდოდით ხოლმე სოფელში. და ანუ შენ ახლა იგი გულისხმობ რომ მე გამიბოძაო 9 წლის ასაკში. არა, არა, 16 წლის ვარ ბანკანა, როცა მოვიო მე, მოდეზე ვიტყვი, ფლადესე არის. უმით გაიტან. აჰა, ხო. შენი იყოს ფლადესე არ მომხდარა, მაგრამ ნუ ესეთი გაცვლა გავაკეთეთ რეალურად, ამაჩემს უნდა და რომ მე ყოფილიყო მოჭიდავე. აჰა. თავიდანვე ანუ წავედი მაგ ხაზით, თუმცა ჩემთვის არ იყოს, ჩემი შინაგანი არ იყოს, ჩემს ავტომობილები იყო მნიშვნელოვანი, ამიტომ რაღაც ესეთი გაცვლა გავაკეთეთ, ბიზნეს გარიგება, მოდი ესე ვთქვათ, ის მამარაგებდა მოტოტრანსპორტით, ავტოტრანსპორტით და რაღაც მსგავსით, ანუ რაც მე მინდოდა რომ ეკეთებინა. სულ ხოლო მე გიჟივით დღეში 8 საათს ვარჯიშობდი, მისთვის შედეგები დამედო ჭიდაობაში და ნუ პირველი შედეგი, რეალური ესეთი დიდი შედეგი იყო დამოუკიდებელი რო გახდა საქართველოს 91 წელს პირველი საქართველოს ნაკრები სამბოში გამგზავრა მსოფლიო ჩემპიონატზე, მათ შორის მე და რადგან მე ვიყავი ყველაზე დაბალი წონა, ანუ 12 კილოს ჭიდაობდი, პირველი ევროპის ჩემპიონი დამოუკიდებელი საქართველოსთან გავხდი მე ჭიდაობაში, წარმოიდგინე და ნუ ეს იყო ის გაცვლა, როგორც გითხარი. აქეთ მქონდა იმის ფუფუნება, რომ ყოლოდა ჩემი საკუთარი ავტომობილი, რა თქმა უნდა, მაშინ გაიშნიკების ეპოქა იყო. ყველაზე თავაღებული ეპოქა ჩემი აზრით, იმიტომ რომ რისი წესი, რისი რამე საერთოდ, ანუ არაფერს აზრი არ ქონდა აბსოლუტურად, თუ რამის გაასწრებდი, ვერ გაასწრებდი. როგორ გადარჩა ეს ხალხი, ვინც გადარჩა საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს, მათ შორის მეც, ანუ იღბლის ხარჯზე იმდენჯერ ვარ გამომძვრალ სიტუაციიდან, აი ქუჩის ჩოლების სიტუაციიდან, სროლებიდან, აზბედროებიდან, მანქანაზე ხო საერთოდ საუბარი არ მაქვს, იმიტომ რომ წარმო 16 წლის ვარ, მყავს მანქანა და თუსად მე ეს გაიშნინგების გამოდევნებები და რაღაცები იყო, რა თქმა უნდა, გავრბოდი ყოველთვის, ანუ ესე ვისწავლე რბოლა, მოდი ესე ვიტყვი. გავრბოდი როგორღაც, იმიტომ რომ ყველა მომზევდა აბსოლუტურად, რა, იმიტომ რომ არიან 16 წლის ვიჭები, რომელსაც ვერ იტყვით 16 წლის არის. ხო, და ეჭვი არ გაჩნდება. ხო, და ნუ შეიძლება ჩაუვაროს და არაფერი პრობლემა. ჩემ შემთხვევაში 16 წლის გამოვიყურებოდი, როგორც ალბათ 10-11 წლის. და ეგრევე ეჭვი წვდი და გეკიდებოდი. ჩემი ჩავლა და გამოკიდება ერთი იყო, ამიტომ მინდოდა არ უნდა გავრბოდი. რამეკნა, ეხლა ის ეპოქა იყო, თავარი იყო გაქცეული ყავა, საერთოდ არავინ არ მოგაკითხავდა. თუ გაიქცეული, გაიშექჩაი. და ესე დევნაში, მოკლედ ვისწავლე დაარება ბევრი ნიუანსი აბსოლუტურად. ესე ვისწავლე და ნუ ეს მანქანა, ნუ ჩემთვის კარგა ხანს გამომყვა ეს მანქანა და კიდე ხო რა უნდა მეთქვა და რატო მომცა კიდე ამაჩვენა, მაგრამ 16 წელს ასაკში მაშინ უკვე შეგეძლო რომ მართვის მოწმობაზე გამოსტები ჩაგებარებინა, მხოლოდ 18 წელს რო გახდებოდი მაშინ იღებდი მასწავლებს, მაგრამ გამოსტების ჩაბარება 16 წელს ანუ წინასწარ შეგეძლო. კი და ჩემ შემთხვევაშიც მეთქვი მე ჩავაბარებ გამოსტას, ნუ ჩააბარებ მაშინ რო მოქცევა მანქანას, რო ესეთი გარიგება ქონდა, წავედი, რა თქმა უნდა, და ეგრე გადავიზე პირე აბსოლუტურად ყველაფერი, მანქანას უკვე 9 წლიდან მართავდი, შესაბამისად ნუ გამოსწია საკუთრივ პრობლემა არ იყო. საერთოდ პრობლემა არ იყო იმ დროს, ან მარცხოვს ყიდლობენ ეს ეპოქა, მაგრამ რა თქმა უნდა ყიდვა კი გამოსაზე ვინმეს გავეში. ხო. ესე მქონდა საქმე და ხო, კიდე ერთი ნიუანსი რაც იყო მანდაც, ან ძალიან საინტერესო ჩემი აზრით, სწავლობდი რა ჩავეწერე, იმიტომ რომ მაშინ პირდაპირ გამოსაზე ვერ გადიოდი, რა სკოლა უნდა ქონდა, გავლელესი იყო წესი, ჩავეწერე სკოლაში. სკოლაში შემიძლია ახლა ვთქვა რომ მასწავლებელზე გაცილებით მეტი ვიცოდი როგორც თეორია, ესევე პრაქტიკა. ეხო კომუნისტების დროა. კი, კომუნისტების დროა. შესაბამისად პირველად რომ მივედი გაკუთვნილ იმის მე აღარ მივედი, მივხვდი რომ ის იქ ვერაფერს ვერ მასწავლე და რომ მორჩა ეს ჯგუფი უნდა მორჩენილიყო, ესე იყო, რომ მორჩა, მასწავლებელმა მითხრა, რომ შენ რადგან არ დადიოდიო, სამიანზე გიწერო, ანუ შიდა გამოცდებზე სამიანი დამიწერეს. მე ვთქვი, იქ ხარ შემიშლის გამოცდაზე ხელს არაო, მაგრამ ხუთიანს არ დაგიწერ, სამიანზე დამიწერ. ნუ წავედი გამოცდაზე. პირდაპირ გაიშმიდიოდი, იქ ბარდებოდა ცენტრალურ ოფისალობარში იყო, იქ ბარდებოდა გამოცდა და გამოცდაზე შევედი.
ეს ფურცლები ჩამოგვირიგეს, მაშინ იყო როგორც ის, ანუ ფურცლებზე ხო ეწერა, ხო მონიშნავდი რომელია იყო და მე ადებდნენ ესე დაჭრილებას ფურცელი იყო და სწორი პასუხები მონიშნული იყო და გამოჩენილი იყო რაღაც ამის მაგვარი იყო. ანუ წინა ნუ პატარა ვარ და სკოლაში წინა მერხზევი ვიჯექი ხოლმე, პრობლემა არ იყო გამოსაზე შევედი რო წინა მერხზევი. ეს გამომსწელი დადის მოძრაობს ანარჩენთან ერთად, ეს ყველაფერს უცე პასუხის ჩამოუწერე, დავდე და გავდივარ და ერთი წამითო გამომსწელო მეთქე, ერთი წამითო მოვიდა დაადო ეს პროცელი, უყურებს ყველა პასუხი სწორია რა. გამოდივაქეთ, გამოვედი, ანუ გამჩხრიკა, იფიქრა რომ რაღაცა მაქვს რა, როგორ ახლა ჩამოუწერე გავედი. დაჯექიო ისე, ანუ ესეთი პრეზიდენტი არ მომხდარა, მგონი არასდროს, როცა თავიდან დამსვა, აიღო ნებისმიერ სხვა ბილეთი, ავიღე და აბა მიდი შევსო და სწავლე. გიყურებს. ხო, ადგას მიყურებს თუ ესეთი მაგარი ვარ, ესე მაგისე. საპასუხობით ვიცი, მაშინ ატო ვერ ვიზამ იგივეს რა. არც რა ვიცი, მეთქი რა, ეთყვესია წესი, არც აფერ მიფიქრა და პასუხი ჩამოუწერა დაუდე. დაადო ისე ეს ზემოდან ის თავის გასაუწერო სწორია და იმაში უყურებს სამიანი მიწერია რა. და სამიანიო რატო დაგიწერესო აბა იქო რა და მეთქი რა მე რა ვიცი რა მის მიშლის არა მაგრამ ვინჩენ სამიანი დაგიწერე ხო ამალი იყოს მეთქი რა გავაკეთო კი ბატონო მოგლეთ მარცხნოწობის გამოსა ჩაბარებული მქონდა და 18 წელს რო გავხდი მეორე დღესვე კაეში ვიდექი დილიდან და 5 დღე მაინც სამახარჯინეს რო კიდე 5 დღე ანუ იქ მიდი რომ მოესწრო მარცხნოწობა და მაინც ფული არ გადაგიხდია? არა, არა, ყიდვი და ანუ არას ანუ ეგეც რაღაც მეგონი პირველ ერთ შემთხვევა ხარ. არ ვიცი მე რამდენი არა რატო იყო ხალხი ვინც აბარებდა და აბარებინებდნენ. კაი, შევა ხალხი აბარებდა, მაგრამ მე როგორც ვცი არ ჩაგაბარებინებდნენ თუ არ მიცემდნენ. არა, არა, თუ ჩააბარებდი, ჩააბარებდი რა, ეგრე არ იყო რო გინდა თუ არა უნდა გეყიდა, ანუ იყო ხალხი ვინც აბარებდა, ჩემს ირგვლი ვარც იყო ხალხი ვინც თვითონ ჩააბარა რა. ან ჩემ შემთხვევაში ეხლა ნუ ხო ხდები ეხლა ჩემ ისე მინდოდა მარცხნოწობა რომ იქით აუხსნიდი ყველა ყველაფერს. ოღონდ კი მოეცა და ხო კიდე ერთი ნიუანსი. კი ბატონო. 08 მაშინ იყო ახალი გამოსული. ეგეთი ხარ ნუ 40 წინავიდუში თუ ან ყველანაირად ხვანაერი იყო რა. კი, ანუ 08 იყო ახალი გამოსული და გავიგე რომ გამოცდაზე ზღვაზე იყო 08. 08-ზე აბარებინებდნენ. კი, თეორიის მერე პრაქტიკა ხო უნდა ყოფილიყო და გავარდი იქ რომ ეს პრაქტიკული ნაწილი ჩამოვარებინა, ეს 08 როგორღაც გამეტარებინა, მაგრამ მინდოდა რომ გამეტარებინა. შე მაგინტერესით ხო? რომ დავჯექი საჭესთან, მოვერგე რა თქმა უნდა ყველაფერი და რომ დავიძარი, აი დავიძარი თუ რა, გაჩერე ეს, ნუ გავაჩერე მეთქი რა შემიძლია. არა, არა, გადადიო, ანუ შენო ის გადადიო მეთქი ერთი. ვატარებან. არ მატარებინეს, მეორე ჩქა რომ მეცი, ანუ მიხვდა რომ დავიძარი, მეორე იდი კეთსო გადადიო. არა, პრობლემა, ხო? აი ესე მოკლედ ვერ ვატარენ, უბრალოდ ბევრი სულა ეს რამოდენიმე მეტრი გავიარე. გასაგებია. რაღაცნაირად შევეხეთ, მაგრამ მაინც კითხავ, ანუ შენ შემთხვევაში ალბათ ყველა საინტერესებს რა. ჩვენ ყველა გიცნობთ როგორც ნუ პროფესიონალური ავტოსპორტიდან და ყოველთვის იმის მომწოდებელი რომ არანაირად თქვა ქუჩაში რბოლა და ყოველთვის ტრეკზე და ასე შემდეგ, ხო? აი შენ შემთხვევაში კი ახსენე ხმარ, მაინც ბავშვობა რომ კიდე ერთხელ რომ გაიხსენო და აი როგორ იყო ეს ქუჩის რბოლების მომენტი, მით უმეტეს აი მაგ მანქანით რაც პირველი იყო შენთვის მაგ ასაკში კომუნისტების დროს ან თუნდაც 90-იანებს დასწყეში. აი მაგ მხრივ რა ხდებოდა საერთოდ? აა რატო მაყურებელს ხო ეს ჩაციკლული ის რომ ქუჩა არ ძალიან დიდი საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ მე თვითონ იმდენჯერ ვარ გადარჩენილი რომ ეშმაკს ვერ დათვლის რა, მართლა ვერ დათვლის, ანუ არანაირი შანსი არის ივლის ხარჯზე გავიარე და ეს ანუ არნიშნავს რომ ყველა გაივლის ამ ხაზზე და ჩემს ირგვლი ძალიან ბევრი ჩემი მეგობრები არიან ავარიაში დაღუპულები და არა მარტო ჩემი მეგობრები, ანუ ოჯახშიც მაქვს ესეთი ტრაგედია, იმიტომ რომ იმ ერთხელ არ გამომართლათ რა, ანუ ისეთებიც ყოფილან, ვისაც მხოლოდ ერთხელ დაუშვა შეცდომა, მაგრამ იმ ერთხელ არ გამომართლათ, ამიტომ ანუ გამართლებაზე ვერ დავდებთ ფსონს და ამიტომაც არის რომ სულ იმ ხარეს მივდივარ რომ არ ოღონდ ეს ქუჩაში არ ქნათ ან მაშინ ინფორმაცია წარმოიდგინე არანაირი ინფორმაცია არ არსებობდა, არანაირი არც გასართობი არ არსებობდა, არაფერი არ არსებობდა საერთოდ რა. ანუ ის იყო რომ წარმოიდგინე ხარ ტყეში რომ გაიზარდო
მაუგლი ვიდგაიზარდო ლომებს, ვებხებს, რაღაცებს დათვებს, რაღაცებს ხედავ, იცი რომ ერთადერთი რაც არის, ეცემ რაღაცას მოგვდავ, შეწვავ, შეჭამ, ეგ არის რა დაახლოებით. გადარჩევიში. ხო დაახლოებით ალბათ ეგრე ვიყავით იმ ეპოქაში და ანუ ესეც გართობის ნაწილიც იყო გარკვეულწილად რა და თან მოსულა იყო ეს რა. არ ვიყავით ცივილიზაციის იმ საფეხურზე. ოცა ეს ამ кайტიპობა იყო ეს გაზაობა გონკაობა რა ხო რა თქმა უნდა და ნუ რო უსაფრთხოება და რაღაცა და სიცოცხლე რო ყველაზე ფასეულია მაშინ წარმოიდგინე 90-იანებში სიცოცხლე არ ქონდა არანაირ ფასი ან ტყავის კურტკის ფასი ქონდა სიცოცხლეს რა ან ან ტყავის კურტკას გაიხდიდი ან მოკლავდნენ რა ის ტყავის კურტკა მიწემოზე $100 იყიდებოდა შემდეგ რა ანუ ეგრე იყო მთელი ამბავი რა ანუ $100 იყო მაქსიმუმი რა შეიძლება და ადამიანს ოცხლე ყოფილიყო შეიძლება ერთი სიგარეტის კი რა მაგრამ ნუ მაქსიმუმი რა იყო ხო $100 რა ეგ იყო სულ ამიტომ ვერ ვაფასებდით ამ რაღაცებს რა მაგრამ უკვე ამ გადასახედიდან რო უყურებ ნუ არა არ ღირს ანუ არაფერი არ ღირს ოცხლის ფასად და თან თუ ამ რისკს წევ და ამ ფსონს მაინც ზე ხა პროფესიონალები მრბოლელები რა თქმა უნდა ამ რისკს წევ დაბალი პროცენტით იმიტომ თანამედროვე ავტოსპორტი კაცელები დაცულია ანუ ალბათ ყოველას უნდა ხა ძველი ფორმულა 1-ის მრბოლელებიც კი აი ესეთი საბურავებით და ესეთი მოფრიალე ქუდებით არც დაცვა არც არაფერი და ამ ხელასიჩქარეებით დადიოდნენ ну и каски ам цивилизებულ სამყაროშიც კი არისო უსაფრთხოება და რაღაცა არ ქონდა ამდენი ფასი ადამიანის ოცხლეს ეხლა უკვე ნამდვილად ვიცით რა რომ არაფერი მაგაზე ძირფასი არ არის და შესაბამისად უკან თან უკანას ვერაფერს ვერ გადავახოთ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ უსაფრთხოდ ვიყოთ ან ეხლა არის მისაშუალება მოხვიდე და ის რაც გინდა რომ აკეთო აკეთო იქ ლეგალურ სივრცეში მაქსიმუმ ამიღო უფრო მეტი ქნა ვიდრე იქ იზა და არც შენი და არც სხვის ცოცხლე არ გარისკო ნუ თან შენ ალბათ ყველაზე კარგად უყურებ ვისაც ვითომ აწובה ეგრე მაგრა ადრენალინი შენ თან მაგალითად ტრეკზე რომ მოდიან და ხუწუჩი რომ დაბრედილები არიან უკვე ხო ნუ ეხლა გლის ეგრე არ არის რა რომ რაღაც ანუ კიდე განოდ ვიზამ ნუ ეგრე კარტინგისაც თუ ცენსესიაც კი უკვე ძალიან მაგ რა გლის არამსთუ მაგ არის. და იმ ეპოქაში ხო ახლა ისე რომ დაუბრუნდეთ რა, ანუ ჩვენ ესე ქუჩაში დავდგეთ ზმაოს პრინციპი იყო. რაღაც მარშრუტები ქონდა აღებული, თავისუფლებს მოედინდა მაგალითად ესე ვაკე და საბურთალოზე და ისე თავისუფლებს მოედანი ან რა იქ. ატრიულს თამაშობდით რა. კი, ანუ ესეთი რაღაც იყო. და ჟიგულები ძირითადად ალბათ. კი, კი, რა თქმა უნდა, ვოლგებითაც იყვნენ. ხო. ვოლგას ამაგარიას ტიპები, მაგრამ ნუ ახლა ეგეთქვით რომ ვოლგა ისეთივე ქუჩაჯვია იყო მაშინაც. როგორც ეხლა არის, ანუ არაფერი სწორობა არ იყო, ვერ ძლებ და ქუჩის რბოლასაც კი ვერ იტან და მივხვდა იმისა, რომ უფრო დიდი ზრალა იყო. ხო, 2-4 და რა, მაგრამ ნუ აბსოლუტური ძროხა იყო. მე როგორც ვიცი რავი, 5 წუთი ზედიზე დასით რო იარო ტრასაზეო მატორი ისტუკებაო. ვოლგაზე ეგეთ მითი იყო თუ რა. კი, ეგ იყო, ეგრეც იყო რეალურად რა, იმიტომ რომ ვერ უძლებ და ნუ მაშინდელი ზეთები თან წარმო რუსული ზეთები და რა ძრავის შეპოხვა რა ზეთი იყო რა. აგიხრა რა ანუ ქვიშის ნაზავი იყო თუ რაღაცა უბედურობა იყო და რა თქმა უნდა ეს ნაზოსი ქონდა სუსტიო და მაგით ხო ვერ ძლებდა რა თქმა უნდა რა ნუ მოკლედ აბსოლუტური უპირატესობა ქონდა მოკლედ ჯიგულებს კი რა თქმა უნდა ამიტომ ჯიგულებით იყო უმეტესად ანუ ვოლგიანი ტიპები თუ ხანდახან გამოხტებოდნენ ხოლმე მე ისევ ქრებოდნენ და ჯიგულებშიც იყო აი ჩემი უფრო სტრაფადაზე შენი უფრო სტრაფადადის ანუ გარკვეულწილად დრაგსაც გავდა ხოლმე რაღაცა პერიოდები ანუ ის ტიპები ვინც მიხვე მოხვაზა დღეს ძალიან მასიურად არის სამწუხაროდ რა რომ მიხვე მოხვას ერდებიან ურჩევნიათ რომ დავდგეთ ზმაო და სტრაფად წავიდეს სწორად ან ბევრი ფული გადაიხადა სიმძლავრე გაზარდა მანქანის და რაგის თემა ხო ხო და აბა ჩემ მეასტრებს თუ შენ იასტრებს ნუ მაშინაც ეგ თემაც იყო ფილოსოფია იყო ხო კი მაგრამ ნუ მაშინ იყო მაინც ან ერთნაირ ძრავები იყო ასე თუ ისე რა და ეს ცოტათი ვიღაცის თუ ჯობნი და ანუ იმის გამომდგარი ძრავი ეს ამბები იყო ხო და ან მაგრამ მოტორი თუ ქონდა? არა, აი მაგალითად ჩემ მანქანას ხო, ანუ ჩემ და ჩემ მეგობრის მანქანა რო ავიღოთ რა, ჩემს მეგობარს ყავდა 06 კანადური ვარიანტი 03 ზრავით, ანუ 1.5 ზრავით, რომელიც ნუ 180 იღებდა. და ის რა ქვია, უღელტეხილზე რიკოთის შეეძლო მეხუთე სიჩქარე დამოევლო. ანუ ეგეც საზომიერებული იყო რა. თუ მეხუთე არ მოიღებდა ისა გადახვიდოდი, იძლებოდა რომ ძლიერი ზრავია. ჩემ შემთხვევაში როგორც ხარ 01-ის ზრავი ქონდა. ძალიან ანუ სუსტი ზრავი, რომ წესით, მაგრამ ქონდა ესეთი რაღაც პრინციპი ჩემ ზრავს, ან თუ მეოთხე სიჩქარე მეხუთე არ ქონდა, რა თქმა უნდა. თუ მეოთხე სიჩქარე მიდიოდი, ის ხუთიანი ის იყო, 104-იანი ქონდა. კი, კი.
თუ მე 4-ის ჭარტ მიდიოდი 100-დან მიეწებოდი გას 155-ზე მეც არ მიდიოდა რა. მაგრამ თუ მესამეში გამოიტანდი, ანუ და 9000 ბრუნს გადააშორებდი, კარგად გაწურავდი, მაგ ბრუნის საშუალება ქონდა, მითხრეს უძრავებს და მე ანუ 155-ზე თუ ავიდოდა და მეორე მე-4-ის მისცემდი 187-მდე მიდიოდა. ლაიფაკი იყო რაღაცა ხო ეგეთი? არ ვიცი რა იყო, მაგრამ ფაქტია რომ ესე მუშაობდა. მაგისტრიალებდა ჟიულის რა ვიცი? კი, როგორ არა. და აეროპორტის ტრასა ერთ-ერთი სამოსასწრებელი პოლიგონი იყო. კი, პოლიგონი იყო ესეთი და ნუ ჩემი ანუ ეს დამაყი ვიყავი ხოლმე, როცა 180-ზე მორჩებოდა სხვა მანქანებიდან, მათ შორის ჩემი მეგობრის, რომელიც კანადური ვარიანტი იყო და მე კიდე რესურსი მქონდა და კიდე წინ გავდიოდი რა. ხო, ნუ მაშინ არ ვიცოდით პრინციპში კიდე ის, რომ ბორბლები ხახუნი და ბერვა დაშვება რაღაცა ის ესა თუ რომ იქ ბევრი ნიუანსი იქნებოდა, ალბათ რატომაც კიდე რატომაც იყო სტრაფი ხიდის გადაცემათა რიცხვი რაღაცა რაღაცა, მაშინ არაფერი საერთოდ არ ვიცოდით. ავტოსპორტში შემოვედი, რომ არაფერი ხავს არ ვიცოდი ბორბლებზე, მით უმეტეს აი საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. ვიცოდი ერთადერთი შეგზნებით როგორ მომეხვია მოსახოში, მაგრამ აი იყო და ეგ. მე უკვე 2000-იანებში გამიგია, მაგრამ აი მაგ დროს რასაც შენიხსენებ, თუ იყო ეს ძრავის გაჩარხვა და რაღაცა იმ გადიდება კალენვალის რაღაცები იყო უკვე, იცოდი მაგ პერიოდში? არა, არა, მე არ ვიცოდი. არა, ცოდნა ზოგადად იყო, ეგ ცოდნა. კი, როგორ არა, ანუ მაშინ იყო. ანუ რაღაცებს თუნდაც რაღაცებს ჩალიჩობდნენ მაინც. კი, და ყველაზე უფრო წინ წაწეული იყო ბალტიის პირეთის ქვეყნები. ანუ დღესაც ისინი არიან ძალიან წინ წაწეული, იმიტომ ტექნოლოგიურად ძალიან განვითარებულები არიან ტექნოლოგიურად, ანუ ისია როგორ მოამზადონ სპორტული ავტომობილი. შეიძლება თანამედროვე მანქანებშიც? კი, დღესაც კი და ნუ მაშინ მით უმეტეს მაშინ მარტო საბჭოური სივრცე იყო, ჩაკეტილი სივრცე იყო და რა თქმა უნდა ის ტექნოლოგიები რაც იმათი ცოდნე, როგორ იყო ესე, ანუ ქართველი მრბოლელები ჩადიოდნენ იქიდან რაღაცე მოქონდათ. იქ დამზადებული დეტალები დაღაცებდნენ, ისე აწყობდნენ მანქანებს და იღებდნენ, ნუ 08-დან მაგალითად 160 ხენზალას იღებდნენ, რაც ნუ საკმაოდ დიდი იყო, იმიტომ რომ თითქმის ორჯერ მეტი იყო, სადღაც 80-90 ხენზალაში ტრეალებდა. ხო. ლადაზდრავები ხო და 160 ხენი უკვე სერიოზულ განცხად იყო, ისე ჩქარების კოლოფები რაღაცა, მოკლედ იქ კეთდებოდა ყველაფერი აბსოლუტურად. მათ შორის, ანუ კომპიუტერი, ну и гаур კომპიუტერი ხო ეს რა იყო, ერთი პატარა რაღაცა იყო, მაგრამ მაინც ეგ გადაწევა აალების და რაღაცების, ანუ ძალიან მაგრები, კი, მაგრები იყვნენ. ბალტისპირეთში ეხლაც ძალიან მაგრები არიან, მაგალითად სიჩქარების კოლოფი, ეგრეთ წოდებული სეკვენტალური კოლოფი, რომელიც გამოიყენება, ანუ ძალიან აქტიურად დრიფტში, სამსონასე არის ესეთი ბრენდი მაგალითად. ნახევარ მსოფლიო ალბათ მაგითი აღჭურვილი და მზადდება ესტონეთში. ვა. და ნუ ევროფაიტერი მაგალითად BMW ალბათ ყველას გაუგია, ეს არის ლატვიაში გაკეთებული, ანუ მისი მთელი ეს გარეთ მოწყობა და შიგნი მოწყობა, რითიც ჯეიმზინს არაერთხელ გამოსულა შეჯიბრზე, მსოფლიოს პირველი დრიფტერი. მოკლედ ბალტიის პირის ქვეყნები машинас და ეხლა მაგრები ეხლა ძალიან ძალიან წინ, კი. მე როგორ იწლებოდა აი 90-იანების მე სიტუაცია? ან 90-იანებშიც და მე რა. კი, ანუ 90-იანებშივე როგორც კი უკვე დამოუკიდებლები გავხდით, უკვე წავიდა მისვლა-მოსვლები ევროპაში და ძალიან აქტიურად წავიდა მისვლა-მოსვლები ევროპაში და უცხოური ავტომობილების ჩამოყვანა, ანუ მეც ერთ-ერთი მათგანი ვიყავ, ვინც რა ქნა და ავიღე ვიზა და წავედი ევროპაში, წავედი მეთქი რაღაცა მანქანას ვიყიდი. ანუ პირველი ჩემი ესეთი უცხოური მანქანა, რაც იქ ვიყიდე. ანუ მანამდე პრინციპში აკვდა, ანუ თვითონ მაგასაც გეტყვი, ამერიკული მანქანები არსებობდა თბილისში. ვიღაცებს ძველ ბობოლებს შემჩენი ქონათ რაღაცა ამერიკული მანქანები. ანუ ერთ-ერთი იყო Ford Granada. რომელიც მყავდა მე, ანუ ვიყიდე ვიღაცგან ეს ეყენათ, იმიტომ რომ ის კაცი ვისიც იყო უკვე არ არსებობდა, ოჯახს ყავდა, საბურავდა შობული იდგა და ვიყიდე ეს მანქანა და მყავდა კიდე Chrysler-ი, Dodge Chrysler-ი, აი ამერიკულ ფილმებში პოლიციას ყავს ზუსტად ეგეთი, ოღონდ იქ ხოთხარიანებია ეგეთი ხლამი დიდი, ორკარიანი. კარები ისეთი მძიმე იყო, გორდულად ვაჩერებდი ხოლმე, ვერ ვაღებდი ამ კარებს, ისე მძიმე იყო. ძალიან დიდი მანქანა იყო, მაგრამ ძალიან მოსწონდათ იმ ეპოქაში მით უმეტეს გოგოებს, რაც რა თქმა უნდა მეც მომწონდა მეც. აჰა.
და ხო, ოღონ საწავი, ну 25-30 ლიტრა უნდა და 100 კილომეტრზე, რაც იმ დროისთვის ნიშნავდა, რომ მთელი კვირა უნდა გეთენებინა და 300 დურზე, რომ 20 ლიტრა გურღას მოგეპოვებინა. ხო, ამ დეფიციტი იყო რა. კი, და ეს 20 ლიტრა იყო, ну ზუსტად ერთი გასეირნება და დანარჩენ იდგა ეს მანქანა და მანქანაში ჰქონდა ბირჟა, ანუ ვიჯეკით ხოლმე მანქანაში. კარგი საუნდი ჰქონდა იმ დროისთვის, ძალიან ძალიან დიდი დინამიკები და ცეები და მანქანაში ხო ვიჯეკით მანქანაში რაღაც გუგუნებდა და თუ ბენზინის პონტი ჰქონდა. ხო, ну ცოტასაც გავლებით, ესეთი ამბავი იყო. აა, ну მაგარი შენ უკვე თავიდანვე გამოცდილება ქონია, მაგრამ. კი, ну მანქანები, ხო, როგორც თქვი, ანუ მე და მანქანები, არა მარტო მანქანები, არა მაგალითად მინი მოპედი გამოვიდა, მე რო ვიყავ 8 წელს. და აა, ანუ დილას შუა დღეს საღამოს სულ მაღაზიაში მქონდა გართულება და სუ ოჯახში მიყიდეთ, აი ესე მიყიდეთ. მოგლედ არ ვიყიდულობდნენ, იმიტომ რომ რისკი იყო დიდი. ახლა მე 8 წელს ვიყავი აი ამ ჭიქის ხელალყად რა. და ანუ მინიმოპედი იყო, ძალიან პატარა იყო და ვამბობდი რომ მე იმას ვატარებ, თუმცა ყველაფერს ვატარებდი, დიდ ველოსიპედებსაც კი ეს გვერდიდან შევძრებოდი ხოლმე და ვატარე, ანუ ყველაფერს რაც დაგურავდა და დედა ყველაფერს ვატარებ, იმიტომ რომ ძალიან ბუნებრივად ჩემი იყო რაღაცების მართვა. ხო, ერთთან ანუ მამისგან არ ქონდა ეგ მანქანების და ტრანსპორტის სიყვარული? არა, ეგ ბაბუ ანათი სამგელაცაა. არა, არა, და მე ზოგადად თვლი რომ და რატო მე უკვე ხარ ჩემი შვილებზე დაყრდნობით, აუ თვლი რომ უბრალოდ გენეტიკური კოდი უნდა დაждდეს. რაღაც არ მოგწონს, არ მოგწონს, რაღაც ან გამოდის, ან არ გამოგდის რა. აზრე რა რამე დააძალო, ან რაღაც რადგან შენ გინდა, იმიტომ შენ შვილმა ისაკეთოს, ან იმას გამოუვა, რაღაც აზრე არა აქვს რა. ისე როგორც დაждდება კოდი, ისე დაждდა, იმიტომ რომ პირიქით, ანუ სულ ის იყო რომ ნუ არა, ნუ აი მაგა რისკია და ნუ მინიმუმები მე ეს 8 წელს ასაკში რა პირველად სოფელში ჩავამიტანეს, ან არ დადეგები იყო რა. და ჩავამიტანეს, იმიტომ ჩავამიტანესო, იქიდან სოფელში დამტოვეს ყოველ დღე ფოსტალი რომოდა წერილს ვატანდი რომ მიყიდეს, ყოველ დღე წამეს სახში წერილი მოდის, მიყიდეს მოპედი ბოლოს როგორც იქნება ეს მოპედი და რომ ჩამოვიდა, ჩავამიტანეს მოპედი, გარეთ რო ვიცოდი რომ ჩემო ჩამოსულიყო რამოდენიმე დღე გარეთ ესე ვიჯექი დილიდან და ნუ ეს 3-4 დღე არ ჩამოვიდა და არ შევსულა სახში, არც აფერ მიჭამია, მეთქი უეჭველი ჩავამიტანს, უეჭველი ჩავამიტანს ესე ვიჯექი და ჩამოვიდა, ჩამომიტანა იმის მე რაღაც ჩამიქრე ესა წყალი მოპედი. დღე და ღამე სულ იმით დავდიოდი რა. და ნუ მე 14 წელს ასაკში უკვე იავა იყო მაშინ. ოღონდ იავა იყო როგორი ოცნება ისე, აი არ ვიცი იმის იქით ოცნება არც ასე. ძალიან მაგარი იყო. კი ხო, ნუ მაშინდელი საზომები თორე ამაგარი იყო ისე. არა, ნუ რა თქმა უნდა. ხო. ეხლა ნუ ხედავ მეცინება. ანუ მარა მაშინ მაგარი იყო. მაშინ იყო მაგარი, კი და ნუ ამ იავა 14 წელს ასაკში მყავდა და მანამდე კიდე იყო არსებული ეგეთი ვასხოდი. მოდოსკლედი ეგარო მოტოციკლეტიზა მოპედის შუაში არა ასეთი რა და იმ ვასხოდისთვის წელწადნახევარი სკოლაში 24 მატანდნენ გაპიკი იყო იმ არ ჭამდი საერთოდ და იმითი მოვაგროვე 775 მატანდი ღირდა რა მოვაგროვე და ის ვასხოდი ვიყიდე მაღაზიაში არ მიშვებდნენ სტარტი იყო ესეთი მაღაზია ხო ძალზე იყიდებოდა კი მოვიკითხავ იმის მაშინ თუ ცოცხალი ეხლა ის კაცი ვინც არ მიშვებდა და ანუ შევდიოდი სულ ამ ვათვარელებდა მოტოციკლებს რაღაცას, ნუ ეს ვასხოდი მე თვითონ ზას ოცნებოდი, სულ შევდიოდი და ბოლოს არ მიშვებდა რა და გარეთ ვიტრინასთან ან თფანჯარა მქონდა დროის მივირბენდი ვიტრინასთან დავდგებოდი და ოცნებობდი ამ ვასხოდთან ვიდეკი ოცნებობდი და ფული მოაგროვე და რომ მივედი იქ რომ მეთქე ფულით მივედი უკვე რას კი არ მიშვებ ხა მოტოციკლებს სახლად მოვედი გამომაგდეს ისევე და მივიყოლე მერე ჩვენი мама ჩემის მეგობარი მივიყოლე, იმიტომ რომ მამაში მაშინ არ გამომყობოდა შანსი არ არის. მივიყოლე, მეთქი ესე და ეს ვიყიდე მოტოციკლეტი და გამოვედი, ნუ მის მერე ეს მოტოციკლეტი ყავა. მოკლედ ტრანსპორტი და მე ერთად მოვდივართ, ანუ ჩემი სხეულის მარტო არ სულის ნაწილია, ზოგადად ჩემი ნაწილია თავი. ცხოვრებაა შენი რა. კი, თავიდანვე და სუბოლოში გადმოხტები ერთ რაღაცას ვიტყვი, ანუ სულ მთელია მე ჩემი კარიერზე ყველაფერს მანძილზე. სულ მინდოდა რომ მქონოდა საკუთარი ბოქსი, საკუთარი ამწე მანქანის და მანქანა, ანუ მძლავრი მანქანა სეკვენტალური კოლოფით, ანუ SSG-ს გადართვით რა. ხო. და 52 წელს ხდები ეხლა და ეხლა გუშინ წინ დავდგი ამწე, ანუ პირველად ცხოვრებაში ეხლა მაგას რომელიც შეიძლება აღარ სამჭირდეს ამწე, მაგრამ ხო, ის რაც მინდოდა და ანუ როგორ რაღაცა ისე თუ ვინმეს გაგვიმართლა
და უკვე ყველაფერი აქვს რა, ისე მოხდა რომ ნუ ოჯახს აქ იმის შესაძლებლობა რომ მანქანას ყავდეს ისეც რაღაცები კონდეს, თან მოგწონს ეს საქმე აკეთო და არ აკეთე, იმიტომ რომ გეზარება, ანუ ცუდი ტიპი ხარ რა. ანუ უნდა იცოდეს ამ ხალხმა, ვინც ახლა ამას უყურებს, ამას გაიგებს, რომ გაგიმართლა და გამართლების გამოუყენებლობა არის დასჯადი. დასჯადი. ანუ განგება ყველა ვარიანტში დაგჯის, გამორიცხულია, თუ არ გამოიყენები ის რაშიც გაგიმართლა. რაც რაც მოგწონს და გიმართლებს, რომ გამართლება არ არის ესე რა, არ დევს ყოველდღიურ ლანგარზე. გაგიმართლა უნდა მიირთვა. რაღაცა ზეძალებმა გიჯიგრეს და მოდი ახლა შენ ნუ კი გაუფუჭებ ასე ვთქვათ საჩუქარს რა. აი გერმანიიდან ჩამოყვანაზე ლაპარაკობდი ამ აქ თემასაც რო შევეხოთ, აი რო აი რომელი წელი იყო პირველად რო წახვედი და იქ რა დაგხვდა, რა ჩამოიყვანე და მე ეგ სიტუაცია და მაგას პრინციპში რომ მოყვე, მე დაგისვავ კითხვას დღევანდელობას რო შევადარე ჩვენი ავტოპარკის. კი ბატონო, ანუ 93 ანუ 94. აჰა. რაღაც ეგეთი არის. ჯერ კიდევ ხედრიონი აქ არის. კი, კი, ანუ აქ ქუჩაში გავლაღა მე უკვე ერთული ამბავია, ან თუ იარაღით არ დადიხარ, ან დიდი ნუ სახელმწიფო არა ვართ რა. კი, კი, არა, რა სახელმწიფო ჩაულებრივი, აი ვესტერნებს რო უყურებ ხოლმე იქ ვართ რა. ბანდების ისე. კიდევ უფრო ვარეს ად, იმიტომ რომ იქ ყველას იარაღში რა არ ქონდა და ყველას იარაღი ქონდა $100 ღირა კალაშნიკოვი წახვიდოდი ნებისმიერ კონტროლში იყიდიდი არა. ფული ქონდა და ეგრევე იყიდიდი რა. კი. და ანუ გერმანიაში წავედი, ერთ ხანი ბინა მქონდა რაღაცა ის გავყიდე და ოჯახმა და მეთქი მანქანას ჩამოვიყვან, მომცეს ფული, მანდეს წავედი გერმანიაში, მე და ჩემი მეგობარი წავედით და გერმანიაში წახვედი ერთი, აი ჩახვედი გერმანიაში მეორე. აი მაშინ ხო ავალ და მე თვითონ ჩამოვიყვან რაღაცა, მაგრამ მეცინება ხოლმე ახლა მაგ რაღაცებს ჩავედით, გამოვედით აეროპორტიდან მეორე, აი გერმანია რა. ბაზრობა ხო არ არის გერმანია? ხო ჩახვედი და მე სადღაც რომ მიხვიდე, გაიგო რაღაცა იქ გაზეთები. შეიძლება წინასწარ ჩეკინი არ ქონდა რომელიმე სასტუმროში და რაღაცა. ხო არ დაგუგლო არა, ჩახვედი აეროპორტში გამოხვედი და მეორე, ანუ მეორე. აჰა. მოგლოდ ბევრი ვიწვალეთ იქ რაღაც პირველი ვერაც მეთქი მოდი გაზეთების ჯუხურში რაღაც მე და ნახოთ რაღაცა ქირავდება ამ ბინა რაღაცა ოთახი სასტუმრო ის რაღაცებს ვიპოვით რა. მაშინ გაზეთები ყველაზე აქტუალური იყო. მათ შორის ბანკანას ეგრე ვიპოვე. Opel Kadetti დიზელი, ან დიზელი, იმიტომ რომ ბევრი ეულოთ, ან დიზელის ფენომენი ჩვენთან ისე იყო, დიზელია და ვсё, არ ფუჭდება არასდროს დიზელია. მაშინ, მაშინ ეგრე იყო? ეგრე, ეგრე იყო, ხო რა თქმა უნდა, კამაზები და ასე დიზელები იყო, დიზელია რა, ანუ დიზელს რა გააფუჭებს. არაფერი არ უნდა. ამბავო, თუმცა რა, მაშინდელი დიზელი რა საქართველოში იყიდებოდა, იყო წუმპე. პირდაპირ ვთქვა, რა დიზელი, რაღაცა რა, სადმინისტრა ჩამოსგან, ამოხტილზეც რაღაცებს ასხავდნენ და რაღაცებს შეგდნენ, მოკლედ იმ სისტემას რა თქმა უნდა სპობდა. ну, მაგრამ დიზელი ეკონომიურია და ძლიერია და გამძლეა და რაღაც ამ პრინციპით, ну, Opel Kadetti ვიყიდე დიზელი, ჩემ მეგობარს მე იმანიყიდა Kadetti ბენზინი. აჰა. Opel Kadetti ძე რა არის, Opel Kadetti. როგორ არის, სურათი მაგ გადაღებული ბავშვობაში. ანუ Kadetti, აი რა Kadetti, ანუ Kadetti. ხო. და ჩამოვიყვანეს, მაგრამ ძალიან ბედნიერები ვიყავით, უკვე რომ ну, ცხოვრი მანქანები ყავდა. ხო, მაგას კიდე ერთი ისტორიაც აქვს, ესე მარტივად არ ყოფილა. მე მინდა ესები არ დაათვალიერე ბაზროგაზე. უბრალოდ დაათვალიერე, ჩავჯექი კიდე სკოლა დავქოქე და ყველაფერი უბრალოდ ფული ვერ გავწოდებოდი. სულ მქონდა, ანუ 400 მარკა გადავიხადე მაშინ. აგოპელში ხო? ხო, მაგოპელში 400 მარკა მაშინ იყო, დოლარებში რო ავიღოთ 100 რაღაც $200 არისო რა. 100 რაღაცა დოლარი გადავიხადე, იმიტომ რომ დაზღვევისაც ხო უნდა გადაგვეხადა იქ საბუთი, მე უკან გზის ბენზინის რაღაცა დიზელის ფული ხო და ქონოდა და ასე მოკლედ ვერ გაგწუდებოდა აქა ურბინის ფული. აჰა. ერთოდახიან ბინის ფული, მაშინ ერთოდახიან ბინაღი და არაფერი. არაფერი ხო. თუ არ მეშლება $1500 თუ რაღაც გავაკეთეთ რა, ხო, ერთოდახიან ბინა წარმოიდე, ბინა რა ღირდა. ბანკანა ძალიან დიდი ფუფუნება იყო რა. კი. ხო და გზაში თარა დაგვემართა ცი, ეს ერთი მანქანა, ანუ ჩემი და იმის ხო ვიყიდეთ, იმის ბენზინზე ხმა ქონდა და მეთქი ზრავი გაფუჭდება და არა არა, ვე მანდ კაი და მეთქი ვატყუა, ვინც ყიდიდა, ვას თურქებისგან ვიყიდეთ. და ნუ ჩვენც ჭამეთ, იმიტომ რომ არ ვიყავით ესე ძალიან გამოსილები მაშინ და ოღონდ დაშლებში მივედით და ძრავის ნაწილები წამოვიღეთ. წარმოიდგინე რა დონის გოიმები ვიყავით. ხო. რომ ძრავი კი არ წამოვიღეთ მთლიანი. ძრავი ჩაგვედო. იმიტომ რომ მაშინ აქ ჯერ კიდევ ის იყო რომ გადარტყმული ნომერი და ძრავის ჩადგმები და პოლიციის დაჭერები და მთელი ფული ჩატანები და მთელი ამბები ხდებოდა თუ სხვა ძრავი გედო. აი იყო გაყალბებები ამ ძრავის ნომრების რაღაცების მოკლედ. კოდი გადმოგეწერა. ხო. ხო მთელი ამბები იყო. თავი შეყენია. ხო, ამიტომ ნუ ეგრო არ დაგმართნო და გვეგონა რომ იმ საბუთშიაც წერია ძრავის ნომერი ყველაფერს და ამთხოვდეს ასე შემდეგ ანუ ძრავი ვიყიდეთ.
დავშალეთ და კლადიშები რაღაცეები შინით რაც იყო ეს ეს რა მუხლალი ლილოები და რაღაცეები და წამოვიღეთ და წამოვედით რა და გზაში გაგვიფუჭდა ეს მანქანა რა. ანუ გერმანიაში გამოსტარი არ ვარ, ორ დღეში ვიზა გაგვდის. ხო. და გაფუჭდა ეს კადეტია, იმის კადეტთან მაგიტაფონი ქონდა იმას ხალხალა ჩართული, მე არასდროს დღესაც არ თავარადიო და მაგიტაფონს რა. სულ უსმენდი და უსმენ მანქანას. ჩემს ყველაზე კარგი სასეამო ხმარ მანქანის ხმა. მარტო ზრავის არა, ბორბლების, ქარის, იმის ამ ზოლ მანქანიდან წამოსული ხმები. ну შეიძლება ცოტა კიდე დავატყუფური ეს ამბავი მაგრამ ну ეგ არის ჩემი იმიტომ თქვი მარტო შეეულის ნაწილი არა სულის ნაწილიც არის მაგრამ ჩემთვის სიმფონია ძალიან კარგი როცა მანქანის ხმა ის მიზა იმის მანქანის ხმა მეგავიგე ხო გვერდზე და გადავაყენებინე და რომ გავჩერდით და ბოლომდეც მოკვდა ეს რა მოკლედ დავაბუქსირეთ შევაგორეთ სადღაც პარკინგზე და ეხლა იქ ქვეშინია ყველაფერს იმიტომ რომ ჩვენ აკმა მაშინ ესეთი ქონდა რომ ჩვენ ვართ ვიღაც პაპუასები რომელიც სადღაც ცივილიზებულ სამყაროში მოხვდით და ყველა ესე ვიყურებს რომ ვინ არის ესენი ხო ლომებს დაბებხოს და რაღაცა რომ არ გვიკბინოს ესეთი აკმა გვაქვს რა ყოველ შემთხვევაში მაშინ ანუ შიშის აკმა გვაქვს რა ჩვენ არ ვართ ამ ცივილიზაციის ნაწილი რა და მოკლედ ეს რავი და დავშალო და ავაწყოთ სასტრაფოდ რომ პოლიცია მიღას არ გუნახოს და პრობლემები არ შეგვექმნას ჩვენ ესე გონია ყოველ შემთხვევაში. და შუა გზაში ხარ თან? ხო, ნუ პარკინგზე შევაყენეთ, ავტობანზე რომ პარკინგი. კი, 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 და შუა გზა აბარა არის, ტყეში ხარ სადღაც. ხო, და დილას ანუ გამოვიძინეთ და გამთენიას დავიწყოთ ამის კეთრი, ანუ ჩვენ გონია რომ გამთენიას დავიწყოთ, მოდი, იმიტომ რომ ხალხმა არ გუნახოს და გერმანია არა 5 საათზე იღვიძებს მთელი გერმანია. ჩვენ სავით არ არიან, ხო, ჩვენ ავიცით. მთელი ხალხი შემოდის, გადშემოდს, გვიყურებს ბევრი ხალხი. ვიღაცები შემოვიდნენ, ვიღაცები მაიკი სიყო ყვითელი ტელეფონებში დაარეკეს, გამოიძახეს სტეკდახმარება, მოვიდა ვიღაცა და მეუბნებით კაცო გადადი. და ჩვენ ჩვენ საქმეს ვიხედავთ. ერთხელ წავიდა, ორჯერ წავიდა, სამჯერ წავიდა. მეოთხე დრო კიდე გამოიძახეს, მოვიდა და არ წავიდა რა და ეს ხალხის არავინ არ მიდის. ვინ ჩემოს ერთმანეთში საუბრობენ და ნახე ვიღაცები რა საკეთებენ. რა ზრავი, ზრავი გვა გამოღებული, მანქანა რა მოვიღეთ ზრავი და რაღაცებს ვაკეთებთ რა. ეს ძრავი ავაწყოთ და სტრაფად ვაწყობთ რომ პოლიცია არ მოვიდეს, თურმე პოლიციას რომ მოვიდეს, მე და დაზღოულიც გვაქვს, ეგეც არ ვიცით, ფურსელი უკვე დაზღვა, თურმე სატრანსპორტო ნომრები არ დაზღვა, ესეთი არ ყველაფერს ანაზღაო, უნდა გამოიყენო, გვეუბნებიან თან რაღაცა. არ გესმით რა. არ გესმის. მოკლედ, საბოლოო ჯამში დაახლოებით 2 საათში ეს ახალი ისინი ჩავაგდეთ ჩინი ყველაფერი ავაწყოთ, ავაწყოთ ეს ხელები უცებ გადავიბანეთ და მე თქვი ეგრევე დაიქოქე, თუ დაიქოქე ეგრევე გავდივართ. თუ არ დაიქო, ჩაობად გავდივართ. შენ ქართულ რეჟიმში ხარ, რა მაინც რომ სკაპ-სკაპ გავმოვიდე. მე ამ ხალხმა ამდენი ხალხია, მე თქვი, ხო, ეგრევე. შარია რა, ხო. მე თქვი, წავიდეთ სანამ პოლიცია მოვიდა. და გადაწია გასაღებმა და დაიქოქა ეგრევე. დაიქო და დაიქო და დავიზარდე ფელი ეს ფელი ხალხი აპლოდეს მე და ეს რა ხალხი ყო. აი ესე მოკლედ პირველი ჯერ მანქანების ჩამოყვანის ამბავი, ესე დაიწყო. კი ბატონო, და ეს ზიარი ამ BMW-ებთან, Mercedes-ებთან, Audi-რა, აი შენი ეფექტები რამე გახსოვს ისეთი რაღაც? აბა რა მახსოვს, მე მახსოვს ყველაფერი აბსოლუტურად, ეს მანქანას ეხება. ხო, ანუ რა შეგიძლია რამე? ჩემი, კი როგორია? ანუ ჩემი რა მოახდინა ყველაზე მაგარი ეფექტი და აი ხო კითხვაც ეგ ქონდა რომ აი შენი ფირმა მანქანების ბრენდების მიმართ სიყვარული თუ დაიწყო მაშინ რომელი იყო შენთვის საუკეთესო დღემდე თუ მოყვება და რომ მიუღოთ. კი, ანუ პირველი ისეთი რომელიც ძალიან ეფექტური იყო შენთვის ეწყო BMW 325 TDS. ეგ E34 თუ აკულა? კი, კი, 34. კი, TDS ესე ქვია ამ მოდელს, ანუ RTD, უბრალოდ RTDS. TDS უფრო ძლავრია და ნუ დიზელია. ტურბინიანი. კი, ტურბინიანი. ნუ TDS ტურბინიანია, მაგრამ TDS სხვა არის. როგორც აი ვიტეკი, ჩოლერ ვიტეკი და ის ვიტეკი ერთმანეთგან განსხვავდებიან და ახლობით ეგ ამბავია მანდაც. და ეგ იყო ჩემთვის შოკი, ანუ ეს იყო ის მანქანა, რომელსაც 260 შეეძლო თავისუფლად ევლო ავტობანზე. ანუ 200 რო გაცხდებოდი, უკვე ანუ ჩვენთან 180 მივიდა ჟიგულის ეპოქა წარმოიდგინე და უცებ რაღაც მოდიხარ და ავტობანზე მოდიხარ 240 ყველაფერს გასცდა და ანუ შეგრძნებით არ არის რა, კატასტროფა რომ მანქანა მორჩილია. გას რა. ხო და ნუ ეს იყო შოკი, იქიდან მოყოლებული მიყვარს BMW-ები, მიუხედავად იმისა რომ ბევრი ფატალური დასასრული ქონდა ჩემს მაგასაც შევეხები. ხო, რანდაც შეგულებივით. და მაგის მერე იყო ყველაზე უფრო მეტად რამაც მომხიბლა იყო აბსოლუტურად შემთხვევით ვიყიდე Porsche
928 Porsche, რომელიც ცოტა Porsche-ს უარ გავს. Არა, არა, პირიქით, ყველაზე კარგად გავს Porsche-ს, ოღონ წინაზრავიანი არის. ხო, გზელკაპოტიანი და უკან რაღაცა ფარები ისე მომდის და ასე შემდეგ. ხო, ეგ ვიყიდე აბსოლუტურად შემთხვევით, რომელიღაც გერმანიაში ასევე რომელიღაც ცენტრში ეს გარეთ დგას მანქანა, შინ მანქანებს ყიდიდნენ და მეთქი ეს მანქანა რა ღირს მეთქი და ეგ ვარიყიდებ არ მუშაობსო რა. ანუ არ მუშაობს ყველაზე უფრო მეტად მაწყობდა, იმიტომ უკვე გასულია მაგდან 3-4 წელი თვალზე, ხელი მაგრა გვემარჯვება, უკრასაც გინდა იმას ავაწყობთ რა. და მეთქი ვიყიდი მაინც რა, რა მნიშვნელობა აქვს მუშაობს არ მუშაობს, მინდა რა, ამას ჩავდგა ძრავს იმას და რაღაცას ვიზამ რა პორშეა, რა გაკიცკიცებული ყავისფერი პერლამოტი, აი როგორია იცი, აი აქ რო ჩამოიყვანო, ფირდა და გადაირიოს ყველა და ну им где дамцина им германელმა кай ვიყიდეო машину და ну არ მახსოვს რამდენი იყო რაღაც 1000 მარკა თუ 1200 მარკა თუ რაღაცა მიგა ძალიან იაფი იყო ხო იაფი იყო მაგრამ არ მუშაობდა გერმანელებს არ მუშაობდა არ იქო ქება მაგრამ ნიშნავს რომ და кай მერკი машину ფულ ეგრევე მე ჩამოიყვანე იქ ეყენა რა ამ ცენტრის თუ რაღაც ანუ მეორადი მანქანების რაღაცა ქონდა და იმად ეყენა რა საჩვენებლად რა ვერ ჩამოიყვანე და ფული მომეწია, ჩამოთ კი ბატონო გადაუხადე ფული და ჩამოიყვანე ეს მაგრამ ჩაუჯე ხუცებ გავყევი გამოყევი რა როგორ არის აა ქოქავთ არის ქოქება ბენზინს და ნახევარბაქს აჩვენებს ისეს ანუ იქ რაღაცა გასული გამოყევი არ არის რა შკა ბენზინი არ მოდის რა გავიკეცი უცებ იმას გასამართადგზე მეთქი რაღაცა შეასაქმე ან არ არის ან ნასოზე გაფრთხილა რა ბენზინი ჩავასხი პირველად თქვენ ჩავასხი და გადავწედე ეგრევე დაიქოქა რა ანუ ნაყიდი გაქვს უკვე ვეღარ გეტყვის რომ ეს მაჩვენებელი თურმე რა პრობლემა ქონდა მაჩვენებელს რა ანუ არ ვიცი საჭირდა მაგრამ ფაქტია პრობლემა ქონდა მაჩვენებელს მოვარდე არ როგორ არა 400 მარკა დამამატებინა ცოტა და გავატანე თუ საბუთები ჯერ მოცემული არ ქონდა და ვიდავეთ უჭუბედან 400 მარკა კიდე დავამატე და ვიყიდე და ეგ იყო ანუ ჩემი Porsche სუპერკარი იყიდე რა აგროის ნუ მეტი აქ ანუ კი ვარ 163 მაგრამ 220 ვიყავი ანუ პორშეთის ჩემი პერლამოტი Porsche შოქში ვიყავი რა ანუ საზომი რა იყო მაშინ მაშინ საზომი იყო ცხეთასთან ხიდზე რო გადმოხვალ მაგ მოსახოვში რა შეკეთე გამოივლიდი და ეგ იყო მანქანა რომელსაც ჩემთვის შოკი რომელსაც შეეძლო რომ 140-ით გამოევლო ეგ მოსახოვე ანუ 140 დაბლარ ვარ ჩამოსულიყო სპიდომეტრი, ისე გამოევლო, ეგ იყო ეგ მაგარი და მაგის გულისთვის ანუ მანდ მივდიოდით ხალხი მასში ანუ შეხდებოდა და უყურებდა რომ ხო ეს მანქანა აო არის შეუძლია შეუძლია მაგის არის ოჩა კითხვის დასვა მინდოდა მაგრამ შენ გაგახსენდა ერთი რაღაცა კიდე შენ ძველი ერთ-ერთი მანქანა ხო ანუ ეგ როგორ გამომჩა ანუ გიგვის ხო იმიტომ რომ ძალიან ცეთ ისტორია აქვს ამ მანქანას ანუ პირველი უცხოური მანქანა რეალურად ჩემი იყო Opel Ascona. Opel Ascona საკმაოდ ცეთ პოპულარული მანქანა იყო, იმიტომ რომ რომელიანი იყო, ხო არ გახსოვს ეგ Ascona. მოსლენი იყო. თაობის მიხედვით რომ მიუხვდეთ რა. ალბათ 84-იანი, 5-იანი, 3-იანი, რაღაც ეგეთი. აა, მაგ პერიოდის, ხო. კი. კი ბატონო. და თბილისში ვიყიდე, სხვადასხვა ეს Opel Ascona. და ეს Opel Ascona იყო, რომელსაც არევატანენ და მსგავსნი, რალებზე გამოდიოდნენ ხოლმე, ну, რა თქმა უნდა, ეს გასპორტულებული იყო. ხო, მაგრამ მოდელი ეგ იყო. ხო, ну, ეგ მე უკვე YouTube-ები და რაღაცებს ეპოქაში შევიდა მე ნახე. მე მაგრამ არა ეგ მოდელი იყო და აბსოლუტურად შემთხვევით ისე მოხდა, რომ Opel Rekordi ეს იყო 1.6 ბლოკირებული ხიდით, რატომღაც. ქარხუმად. კი. და ვიღაცამ დაამტრია Opel Rekordi 2.3 ძრავით. რომელიც ძრავით მე გადმოვასახლე ამ Ascona-ში. Opel Ascona-ში და იმიტომ რომ მე კარგად გავაკეთებ თავიდან ბოლომდე დავშალე ეს მანქანა, სუ აი ერთი ბოლტიც არ ქონაზე. შევღებე, გავაპრიალე, ან შავი იყო და თეთრი იყო შავი სამხურავით. და სანამ ავაწყობდი გავტესტეთ რა, აბა როგორ დადის რა, ერთი სავარძელი მარტო და დაშლილი მანქანა, მაშინ არ ვიცოდი რომ წონა სამხრეთ მნიშვნელობა აქვს რა, ჩემთვის რა მანქანა არა, არა მნიშვნელობა რამდენი კაცი ძის როგორ მძიმეა თუ არ არის. არა და უდიდესი მნიშვნელობა აქვს, მინდა გითხრათ. გადავწყვეტი. და ფორმულა 1-იც კი რომ ის წინ საშუალება, შეიძლება 10 კმ-მდე ჩამოიყვანონ, ისე გაამჭატონ უბრალოდ, არის ძლიერი მის იმასაც. ხო, ჩამოვიდეს ანუ ინჟინრული ტექნოლოგიური და ფულის ბზოლა რო არ წავიდეს უფრო მაგიტომ თორე შეუძლიათ უკვე თანამედროვეობაში.
მოკლედ რომ გავსინჯეს მაგანა შოკში ვიყავ პირველ რიგში მეორე მესამე მეოთხე ყველა ნებისმიერ შეკაშ აღდებდი და ბუსაობ და მიდიოდა გიჟივით რა უკანაწამყვანიანი იყო უკანაწამყვანი კი და ვიყავ აბსოლუტურ შოკში იმიტომ რომ ეგ მაგანა იყო პირველი რომელსაც შეეძლო გვერდულა წასვლა ანუ დრიფტი წასვლა უკვე იმ მაგანას მაგრამ დრიფტი რო ქვია არ იცოდი მაშინ ალბათ არა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩემი 013-იც ვაკეთებდი დრიფტს ხო სრიალებდი კი ბლოკირებული ხიდი არ ქონდა მაგრამ ადგილზე ნუ ესე ხო ადგილზე ტრიალს რაღაცა დონატების მსგავს ვაკეთებდი ოღონდ რატო შვებოდა ხან და რატო არ შვებოდა მაშინ არ ვიცოდი რა ის ბლოკირებული ხიდი აღზევი და არ ვიცოდი მაგრამ ერთი რაღაცა მივხვდი რომ თუ მეორე შკარს ვიცემი და ბევრი გაზდან გავუშვებდი ანუ ორივე ბორბალი ერთად ეწყვეტა ბუქსაობას და ანუ გვერდულა წასვლა შეეძლო არა მოკე ამ Opel Ascona-ს ეპოქაში უკვე შოკის მომგვრელი იყო ის, იმიტომ რომ ის რაც შეეძლო სველზე მშალზე შეეძლო გორდლა წასვლა და ეს ძალიან ძალიან ეფექტური განცდა იყო რა, როცა გორდლა მიც მოკანა იმის იმას აკონტროლებ. იმიტომ რომ მოტოციკლეტების რაღაცეებს უკვე მსგავს რაღაცეებს უშვებოდი, რო გორდლის გასწურება და რაღაცეები მოსული იყო. და აი ეს Opel Ascona მე რო ავაწყე ჩემი მეგობრის არშლი ბიზნესშულის ქორწილი და იყო მალე არ მახსოვს რომელი წელი იყო 90-იანების დასაწყისში ალბათ 11 12 ალბათ რა წარმოგიდგენ არ მახსოვს რომელი წელი იყო სადღაც მანდოთ იმიტომ რომ საბჭოეთი უკვე დასრულებულია ხო სადღაც ხო კი სადღაც მანდოთ 11 12 წელში ვარ ალბათ და ამ მანქანაზე ჩემი მეგობარი ერთი ანუ მე მეჯვარე ვარ ხო ხო აჩიკოსი ანუ ვერ დავждები მანქანაზე იმიტომ რომ ამ მანქანაში ზეზე პატარა მანქანაში და ვიჟდე ნუ წესი ესეთი მეტუნეს მაშინ აჰა ანუ ეს ჩემი მანქანა თავისუფალი იქნება მე რო ვიღაცაა რა და ჩემი ერთი მეგობარი მეხვეწება თვეებია ჯერ ქორწილამდე რომ ამ მე დავждები მეუბნები არა რა ამტორე ხო არა ხო არა და ну могла დავაწყვეთეს მაგრამ არ დავსვი ეს სხვა მეგობარი დავსვი მივედით მცხეთაში ქორწილში ჩავედით და იქიდან მოვდივართ მე წინა მანქანაში მეჯვარე ვარ და წინა მანქანაში ვზივარ და ამას ვეუბნები ვოლოა 740 ეგეც მაშინ თლებოდა როგორც ეს აი იალას კოსმოსური ხომალდი სხვაგან იყო და ერთი ეს ჩემი მანქანა 1 და 323 ძველი BMW მესამე ძალი ალბათ ხო ხულიგან ხო კი ხულიგან კამდე ხულიგან კარო იყო 21 ვა ხო ეს ცოტა ესეთი ფარები ხო პატარა და დიდი ფარები ქონდა რა და რომ გამოვედით უკვე ტრასაზე რა ძალიან ცოტა გასავლელი და ამ ბოლოს ვთქარი რომ მეთქი ცოტა გაიხარონ მეთქი მიეცი გაზი არაუშავს რა აქ არა ცალმხრივია რა მის ამან გაზი, მის სიმათაც გაზი და ცოტა წავედით და წინ ხედავ რომ ვიღაცა მაგარ ატრიალებს შემხვედრზე. ხო. მოატრიალა და ჩვენსკენ მოდის, ანუ ცალამხრივ გზაზე. და ამას ერევ დაუყურე რომ მეთქი დაამუხრუჭე, მეთქი მაგარა მოდის რა ჩვენსკენ და იმიტომ რომ ესენი უკან ახლოს მოყვებიან, ამას შეიძლება უბრალოდ გაზდან ფეხი აიღო რა. და იმან წინა რომ დაინახა რომ მანქანები მთელი კოლონა მოდის, იქით იყო მესამე ზოლზე და გადმოაჭრა პირველ ზოლზე. ნუ გადმოაჭრა პირველ ზოლზე, ამან დაამხურჭა, ანუ ჩვენ დავამხურჭეთ, ამან დაამხურჭა, აქეთ ვინც მოკვდა ეს მე. აქეთ არის ჩემი მანქანა და ესე ჩემ სპანჯი და ესე უყურებ პირდაპირ როგორც ღვირის ღვირზე ოთან რვანი იზრენ, გადაზესგილი იყო. ღვირის ღვირზე ჩემი აწყობა, მაგრამ ესე რომ აი მომჭით აწყობა და პირდაპირ ქორწილი იყო, წარმოიდგინე, არც მისია მონია, ხო მანქანა. ესე პირდაპირ ღვირის რა, ახლა ეს მანქანა მიხალა დიდი იყო დარტყმა რა ეს მანქანა გამოისრულა ეს ჟიგული. ჩვენ წინ დაეცა და მე ბამპერი თვათრიეთ რა. გადმოხდი რა თქმა უნდა იქ მივხედეთ ყველას გაუშვი ზოგი საავტყობოს ზოგი ისა და მე მოვბრუნდი ჩემ მანქანაზე ესე გდია ესე საწყლას მანქანა შევახტის უციხლებით ჭეჭყე მეთქი შემიერი აი ძალიან კაცო მე თო შოქში ვიყავი რამდენად მძლავრი გამომიდა ანუ იმ ეპოქისთვის რა და ერიცია მონე ვერ გამოცადე და ვერაფერი ვერ ქენია ხო თვეები დავხარჯე მაგის ესე ასაწყობად რა კი ბატონო ამ დაურო დაუბრუნდეთ ისე ჩვენ ქრონოლოგიას ან 90-იანების ბოლოა და ეს მანქანების თემა და ნუ შენ ახსენე პორშე როგორი იყიდე და საქართველოსში ამ დროს რა სიტუაცია უკვე 90-იანების ბოლო 2003-მდე რო ვთქვათ ასე ვთქვათ რა იმიტომ მე რაც მახსოვს ბავშვობაში უყურებდი სვამ პიცოტებს 124-ს ეკლასებს მერსედესებს აქა-იქ აუდიც იყო გოლფები ვოლცვაგენებიც იყო ანუ რაღაც ისეთი მანქანები იყო რაც დღეს აღარ არის უკვე
რაც მაშინ აი შენ აფასებსაც ახსენებ რო თქვა 3-5 ათასი დოლარის ფარგლებში ბრენდები მოგდიოდა ნორმალურ დღეს რაღაც Chevrolet Cruze და რაღაცა ძალიან ეკონომიკ უკან ბალკარუა ხო სავალიდაციც რო არ აქტესებ ეგეთი მანქანები მოძდის ხალხს რა დაჟე ისიც უკვე დღეს 7-8 ათასებზე კრუზები ნორმალურად მაშინ რაღაცა ისეთ ფასებში პრემიუმ ბრენდი და კარგი მანქანები მოგდიოდა და აი რა სიტუაცია იყო მაშინ შენც რო შენი თვალით დაგვანახო. ხო, მაშინ აქტიურად დაიწყო უკვე ხალხმა, ნუ ევროპიდან მანქანის ჩამოყვანა, მაშინ არ იყო ამერიკა და იაპონია და რაღაც მსგავსი. გერმანია იყო ძირითადი მომწოდებელი. კი, ძირითადი იყო გერმანია, მაინც და მასიურად ხალხი მიდოდა ჩამოყავდა. ყველაზე უფრო პოპულარული მანქანა იყო Opel Vectra. ანუ Opel Vectra მე ვიტყვი რომ იხსნა საქართველო. გაჭირებისგან პირდაპირ ეს იღარიდისგან მაგან იხსნა, იმიტომ რომ მე ვეძახი ეზოს ზახს ვეძახი ამ Opel Vectras, რომელსაც თუ აჭვევ, თუ არ აჭვევ, არ აუშენებს მაინც იქნება. მაინც გემსახურება არაფერი მოუვა და ასე შემდეგ, ანუ ესე იყო ზუსტად Vectra, თუმცა რა თქმა უნდა, ნუ ლისიჩკების ეპოქა დამოვიდა მე. ხო. ან რისკებს რომელიც ეხლა მყავს შენი საშეჯიბრო მანქანა 36 პირველად ნახე უკრაინაში 36 ან შეჯიბზე ვიყავ ჩასული 14 წელს ან 15 წელს იდგა იქ იყო ნუ გამოფენილი სადღაცა რო ნახე ეგ იყო როგორი რევოლუცია იცი რო ანუ უკეთესი რა შეიძლება რო გააკეთოს პლანეტაზე აი ეგ იყო ეგ წარმოგენა იყო რო შეხედე მაშინ აი ამ იქვე გარდავიცვალე ამ მანქანასთან ეგ რო დავინახე რომ მე თქვი აუ ეს რა არის რა სასწაულია ანუ ესეთი იყო მე ვიღაცებმა ჩამოიყვანეს ვისაც ჰქონდა მაგის თავი და ფინანსები და შანსი რო ქონდა ვიღაცებმა ჩამოიყვანეს აუ მთელი თბილისი იყო რო აუ და იმან ახალ აუ და იმას ლისიჩკავე ხო მე ნუ ეს ეპოქა შეიცვალა მე ნუ მეხუთე სერიები ესეთი პოპულარული მაინც არ იყო რა იმიტომ რომ ის სამოქალაქო ანუ ხმარებაში გეუნები რა არა მაინც რბოლელებში და რაღაცა ხო არა ხალხში სამი რბოლელები და რა რბოლელები 1-3 და რბოლელები არა, ვისაც გაზაობა უნდა და მაგათ არ უნდა. 90 წელებში ეს ყველაფერი რახდა გამოირთო რა. 96 წელს განაახლა ფედერაციამ თავის საქმიანობა, ოღონ ძალიან სამოყვალო დონეზე და რაღაც ეს დონეზე და ნუ რალის რაღაცების ნაგლეჯები იყო შემორჩენილი და რადო დატო ვიცი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ 98 წელი იყო როცა ჩემ მეგობარს პეჟო ყავდა. პეჟო 605. დიდი მანქანა. დიდი, ანუ ეს პეჟო 605 იყო იმდენად დახვეწილი იმ ეპოქისთვის რა, ყველაფერი ღილაკებზე და ხო, ელექტროობა და რაღაცა, ხო, და აჩქარება სასწაული და კონდიციონერი და რაღაცები, რომ აი ეს ანუ რაღაცა იყო. თან ჩამოქებული შუშები საერთოდ ჩოკი იყო რა. და ამ ჩემ მეგობარს ერთ-ერთმა მრბოლელმა შეუკეთა ეს პეჟო, რატო ვერ მივხვდით, ანუ რაღაც სამხურჭე სითხე გამოუცვალა თან სპორტული ჩაუცხათ რაღაც ეგეთი და ამის სამხურჭე სისტემა გაფუჭდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ABS-ის სისტემა, რომელიც იყო სრულად ელექტრონული არ იყო, ანუ მექანიკური ელექტრონული ნაზავი იყო, ანუ ცალკე ძრავი ჰქონდა, რომელიც აქმნიდა წნევას, მოკლედ მთელი სისტემა იყო და ესე მარტივი არ იყო, ეგ სითხის შეცვლა მთელი სპეციფიკა საჭიროებდა და ის ლეხურად გამოასხეს ჩაასხეს და ნუ სისტემა გაფუჭდა რა. და რომით რომეთქი რა ახალთახალ მანქანას რა სითხის შეცვლა რა სპორტული გავიდეთ, წავიდეთ, ნახოთ ვინ არის რა არის რა. მივედით და იქ რო ვიკამათეთ იმან მითხრა რომ ეო რბოლელი ვარო და შენ ხო როგორ მასწავლი ხო ოღონდ საქმიანობაა ჩემი ესო რა შენ წადიჭი და თავი დაგვანებო რა. ჯერ ანუ მოჭიდავე ხარ შენ. კი და მაშინ იყო რომ ძალიან გაუბრაზდი, მოჭიდავე ხარ, მაგრამ ქუჩაში ასეთი რბოლა არა მაქვს აგებული ეგ ეპოქაა რა. ანუ მოდი დავდოთ და წავიდეთ შევეჯიბროთ ამ ბავში. და მეთქი თუ რბოლელი ხარ შევეჯიბროთ რა, ეგერ პოლიგონი აგერ თავისუფლებიდან წავიდეთ მოედით. არაო, იქო არა, იქ არა, მაგრამ მეთქი საერთოდ შევეჯიბროთ რა. და რუსთავში ავტოდრომზე წარმოდგენა არ მაქვს, რომ ავტოდრომი ასე საერთოდ რა. საერთოდ არ მაქვს წარმოდგენა რა. მეთქი სად არის რა არის და 96 წელია. 98 წელია. 18 წელი. ხო. მოკლედ ვიდავეთ, არ შედგა ჩვენი ნიზლავი, ანუ თამას რამდენიც აწია, იმდენზე წავყევი უნდა და რომ დავედუხე.
და არ გამოვიდა ეს ამბავი და წავედი მაქიდან პირდაპირ მეთქი სადაა საავტომობილო ფედერაცია მივედი იქი და მეთქი როგორ გავხდე მრბოლელი. აჰა, პროფესიონალი. კი, იქიდან 2 წელი დავხარჯე, სანამ ლიცენზია მომცეს და შეჯიბზე გამოსულ უფლება და ამ უფლების შემდეგ რო ანუ კიდე დავხარჯე გარკვეული დრო რო მანქანაც ყოფილიყო ისეთი რითაც გამომიშვებდნენ შეჯიბზე, იმიტომ რომ მაშინ ძალიან ჩაკეტილი წრე იყო. ფედერაცია თავისთვის არსებობდა, თავისთვის აქციებს აკეთებდა და ახალი ხალხი არავინ არ ჭირდებოდა და ნუ 2000 წელს პირველად გამოვედი პროფესიულ შეჯიბზე, გერმანიაში სამჯერ შეწავედი იმის გულზე ფორმა ეს არ არის, არის რაღაცებს მოვნებოდნენ, გიჟივით ვიყავი, ანუ ყველაფერი ჩავდე იმაში, რომ შეჯიბზე გამოსულიყავ და იმისთვის მომეგო. ხო. ანუ პირველი შეჯიბზე მეორე ადგილზე გავედი, ისიც გაუმართლა ფინალში, ვისაც შევხვდი, წყვილთარბოლა იყო სხვათა შორის, ხიდით წყვილთარბოლა ხარ ჩვენთან ძალიან პოპულარული ეხლას. და მაშინ პროფესიული იყო მხოლოდ, მაგრამ ბედის ირონია ის რა არის? არ არის დროს იმას, ვისაც ვისთვისაც მოვედი ავტოსპორტში არ შევხვდრულა. აა მე მოვედი სამი ავტოსპორტში. აჰა. მოგლეს, აი ესე მაინც უნდა უმადლოდე იმას, რომ იქ ვარ, სადაც ახლა ვარ. კი ბატონო, ხო. ხო, ანუ იმ ადამიანს, რომ ესე გაგაბრაზა, ასე ვთქვა და აა, კაი, რა ხა მე ცალკე მინდოდა მეკითხა, რომ როგორ მოხვდი და ასე ვთქვა და აი მაგაზე მივიღეთ პასუხი და მაშინ შეგვიძლია ჩვენ გავყვეთ აი შენ ამ უკვე პროფესიულ თემას რა, როგორ გრძელდება მე აი მაგ პირველი შეჯიბრებებიდან, რა სიტუაცია იყო, რა ხდებოდა და მაგაზე რო ვისაუბრო. ხო, ან ავტოსპორტში მოვედი. პირველი მანქანა შენი რა იყო? მაგ ავტოსპორტში. ავტოსპორტში Honda Civic. Honda Civic. ხო. იმიტომ რომ თავიდან რო ვიკითხე რითი უნდა დავიწყო, მითხეს რომ ნუ 1.6 ჯობია, იმიტომ რომ კლასი არის 1.6-იც ისა ეს რაღაცები და ყველა მთავაზობდა თავის 06, 05, 08 რაღაცებს, ამ საბჭოურ მანქანებს. და ერთი ჩემი მეგობარი, რომელიც გარკვეული იყო ინტერნეტის რაღაცები, მაშინ ერთ ადგილას იყო ინტერნეტი, წერეთელზე. ინტერნეტ კაფე იყო და თურმე იქ ვიკრიბებოდი ხო, თუ ინტერნეტი გვინდოდა, ჭრჭრჭრს შედიოდა ინტერნეტში ძალიან ნელა წვალებით, მაგრამ ნუ რაღაცას იგებდი რა. ხო. და მე მითხრა რომ აი მოდიო ნახეო იქ იყო რა შემთხვევით აბსოლუტურად, მაშინ არ მეგობრობდით, ვიღაცას ველაპარაკებოდა იმან, თქვა რომ აიო მაშინო თუ 1.6-იო რაღაცა Honda იყიდეო, Civic-იო რა, და Civic-ი კი არა, ნუ Honda ვიცოდი მარტო ჯაზი. მაშინ არსებობდა Honda ჯაზი, ესე პატარა მობილური ძალიან ესეთი მანქანა, 3-4 წელი დადიოდა თბილისში. და იქ იყო მაქსიმუმი რა. Honda-ის, მეთქი რა Honda გადი. ჯაზზე წახვედი ეგრევე. ხო, მეთქი რა Honda, მოდი ნახეო და სურათს ნახულობ, რაღაც გამოიყურება ესე რა, სპორტულად იერი აქვს რა. შევხედე, ნუ 131 ცხენი ზალა წერია რა. მეთქი უჭო. რაც უკვე კარგია. ხო, ნუ რუსულ 160, იაპონურ 131 რომ გაუკაჩავს, ხო. მეთქი რა. ისე ჯუბია მოდი იაპონური იყოს რა. და ვიზა მქონდა მაშინ, გავფრინდი გერმანიაში, პირველივე გაზეთში მოვქეკე, Honda Civic-თან მივედი და რომ მივედი ამ Honda Civic-დან გერმანელი გამოვიდა საყურეებით, ლუდით რაღაცით და მე ნასვამეორ და ახან გასაღები და გასინჯებ რა. და რო გავიარე, ეს კიდევ ერთი ეფექტი იმისი რა, რაღაც რაღაცა სასწაულის იყო ეგ რა, ჰონდით რო გავიარე შოქში, ჩავარდი რომ თქვი, ესე ჩქარდებოდი, ესე უხოვდეს მანქანა, ნუ მაგამდე სტრაფი მანქანები უკვე რაღაცეები უკვე მყავდა რა, მაგრამ ეგ იყო რა, ვიტეკის გახსნა და რაღაცეები იყო. ვიტეკი გახსნა. იყო რაღაც სხვა ეფექტი. ჩამოვედი და მაგ მანქანით არ დამიშვეს შეჯიბზე, იმიტომ რომ არა კარკასები რაღაცეები, გავყიდე ეგ მანქანა, ისევ წავედი, ისევ ჰონასები ვიყიდე. ისევ გერმანიაში. ხო, და თავის კარკასები, სკამები ყველაფერი ვიყიდე, ღვედები ყველაფერი, ჩამოვედა, მითხეს რომ მაგაზ ომულოგაცია არა აქვს, მაგრამ ერთ შეჯიბზე გამოგიშვებთო. აჰა. ის ერთ შეჯიბრი იყო რომ გამოვედი, მეორეზე რომ გავედი და მეორეზე რომ გავედი, მითხეს რომ აღარ გამოგიშვებთ, სანამ მას არ ყველაფერს არ დააყენებო. ისევ წავედი გერმანიაში, ვიყიდე ყველაფერი ის, რაც უნდა მიყიდა. და დღემდე თანამშრომლობთ იმ ფირმასთან, რომელშიც მაშინაა. ხო, ზანდლერი არის ესეთი ქარხანაა მთელი, მაშინ გერმანიაში ბოხუმში და იქიდან დადებული კონტრაქტი დღემდე მოქმედებს 38% ამ ბაზდაკლებას. ვაა. რამდენი წელი გავიდა? 24 წლის წინანდელ ამბავს ვხვდები ახლა მე და მოგლედ სივიკით დავიწყე აქტიური სპორტი. ამავეგეს შემთხვევითობით იყო რა. კი, ანუ შემთხვევა. და შენი დაჟინებით რომ Honda Civic-ი ვიცი და მინდა ეგრე არის. აბსოლუტურად შემთხვევით, თონ პირველი
პირველ სამი წელი მოკლედ იშვიათ შეჯიბრი ოთხ შემთხვევით წავაგებდი, შეჯიბრი არ წამიგია. და შესაბამისად Honda Civic-ი გახდა მაშინ, ოპა, Honda Civic-ი და მე ვერ მაიყიდა Honda Civic-ი და მე უმეტესი ომობანა. ხო, Civic-ებს შორის იყო, ხო? Civic-ებს შორის, ხო. Civic-ის შემდეგ ბიბძინაშვილიც ხო ეჯიბრებოდით? კი, ანუ Civic-ების შემდეგ ერთი პატარა შეცდომა დაუშვი, იმიტომ რომ, ნუ შეცდომა არ პრინციპში, იმიტომ რომ Civic-ებს გაუვიდა და ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობის, ანუ პირველი ევროპის ჩემპიონატზე რალიში Civic-ი წავედი. ბოლო განმავარდება იყო იმ მოდელის Civic-ების, EG მოდელების. მე შემდეგ წელს უკვე აღარ უშვებდნენ და აი Civic-ის მაგივრად ვიყიდე, მე Citroen-ი. თან მაგ შეჯიბრებებზე უკვე, ანუ შედეგების და რაღაცების შემდეგ ეგ Civic-ი საგზაო შემთხვევა მომივიდა ძალიან მძიმე სანაპიროზე, ღამე, მეორე დღე შეჯიბრი იყო, არაფერი არავინ არ იყო აბსოლუტურად გზაზე, ანუ რაღაცას ცედიდი? ხო, ანუ მანქანა გავსინჯე გმირთა მოედანი იყო ჩემის გასასინჯი ხოლმე, რამდენად გას მანქანა, იმიტომ ჩქარასე არ უნდა არიყო მნიშვნელოვანი იყო მოსახლეობაში, როგორ დგას. მოდა 1-3 წრე დავარტყე, ღამე არავინ არ არის და ჩამოვიდი სანაპიროზე და ამოდივარ ელბაქიზე და ამოვიდე, ნუ არაფერი ისეთი რა. არავინ არ იყო, მე და ერთი ტაქსი მიდიოდა ჩემს წინ და ამ ტაქსმა ერთ სანაპიროზე გავიდა ეს ტაქსი და მეც რო გავედი სანაპიროზე, ამას გადაუწყვეტე რომ დიღომში წავიდეს რა, იქ რა უნდა აქეთ წავიდეს და ეგრევე მოუტრიალებია და მე რო გავედი მოსახლეში დამხვდა ეს ესე. და ანუ რაც ვქენი 2005 წელია უკვე ამ დროს უკვე სკოლას კი მაქვს ექსტრემალური მართვის და ანუ არიფულსეთებს არ უშვებ მაგ დროს და შემხოდეს გადავედი, იმიტომ შემხოდეს არავინ არ არის რა, შემხოდეს გადავედი და რო გადავედი ამან გვიან დამინახა გაზი მის სამანასაჭი გასო რო გადავასწრებო და ნუ მოკლედ ჩემი და იმის მოქმედებ ერთმანეთს არ დაემთხვა. ამის შემდეგ სწავლებაში შემოვიტანე ის რომ არაფერს არ ვაკეთებთ მანერს, სწორ ხაზს უნდა ამოხურჭებთ. დღეს ვერავნერ დამაძალებს მანერი გავაკეთო სან ბოლო, ანუ რაც უფრო მაღალია შეენდონე, მით უფრო ბოლო უნდა იყო გადაწყვეტილებაში, ანუ სწორ ხაზს უნდა ამოხურჭებ. ყველას ყველაფერს აცი და მე იღებ გადაწყვეტილებას მარჯვნის სახლში მასთან გაუშვა თუ არა გაუშვა. ყურებ იმათ რა. ხო, მაშინ ეგ კიდევ არ იყო სწავლებაში. ანუ გადავედი მარცხენა მხარეს და ისიც გადმოვიდა უკანა ბამპერზე შემეხო და დავტრიალე და დავეჯახე ხეს, ანუ მანქანა სასტიკად დაიმტრა ის მანქანა და მეგობარიც მეშ და გვერდზე ის რამ გადაარჩინა წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ იმის მხრით დავეჯახე ხეს და დავტრიალეთ. ეგ იყო ჩემი ერთი და მწარე ავარია, რაც მომსვლია. და იმის მერე ხო ნუ ეს ნულოვანი სიტუაციაც არაფერი არ გიქადის რა დაიმტრევი, სწავლებაში ძალიან ის მკაცრად მკაფიოდა მაგ შემოტანილი. და ამის შემდეგ უკვე თან უკვე იმ მანქანას, ანუ იმ მანქანამ ამოწურა ვადა როგორც ევროპაზე, ასე ჩემს პირად ცხოვრებაში. ხო, შეთვისაც. და შემდეგ ვიყიდე Citroen-ი, Saxo, რომელსაც ჰქონდა დაშვება ევროპის ჩემპიონატებზე, რომელსაც თავისი სულით ჩავდიოდი ხოლმე შეჯიბრებებზე და ისე ვიგებდი იმ შეჯიბრებებზე და მე ისე თავისი სულით ჩამოდიოდი, მაგრამ ბევრ შეიძლება გაეცინო Citroen-ზე და აი რითი იყო გამორჩეული ორისტყვით რო თქვა Citroen-ი და რატო გააკეთე მაგაზე არჩევანი? ხო, ანუ IAP-ი იყო. ანუ მაგიდან დავიწყოთ. უკვე იყო საქართველოსში გაკეთებული სპორტულად ყავდათ, ანუ გერმანიდან ჩამოყანილი და სასწრაფოდ მეყიდა ის მანქანა რომ დაიმტრა, ანუ მეც რომ დავიმტერე. ხო, ალტერნატიული რა. როგორც საავტომობილიდან გამოვედი, პირველი მას დავიწყე ზრუნვა, რომ რა მექნა იმის რომ ევროპის ჩემპიონატზე წავსულიყავი, ი განაცხადი გაკეთებული მქონდა როს ონა Civic-ი. აჰა. რეალურად იმ Civic-ს დაშვება უკვე არ ქონდა, მაგრამ მაინც გაკეთებული. ხო, განაცხადი გაკეთებული და ეს მანქანა, ანუ პირველი რაც იყო ეს მანქანა ვიყიდე და თემატურად, ანუ Citroen-ები ისე არ არის, ანუ სახუმაროს სულაც არ არის რა. რალისტვის არის შექმნილი ეს მანქანები, მოდი ესე ვთქვა რა და დღესაც კი მიუხედავად იმისა, რომ ძველი ეპოქის არის ეს Citroen-ები, Saxo-ები. ხო. არის აი სლალომებში და მსგავს პატარ-პატარა შეჯიბრებებში მოქნილობის თვალსაზრისით არის სასწაულად მოქნილი მანქანა. და თავის კლასში ერთ-ერთი მძლავრი მანქანა. წინაზამყვანიანი. კი, წინაზამყვანი, რომელიც ნუ ევროპის ჩემპიონატზე ორჯერ მეორე ადგილი ავიღეთ ევროპის ჩემპიონატზე და ნუ პირველ ადგილოს თამაზე არა მაქვს საუბარი, ანუ ყველა ვინც ჩვენს კლასში მოგვზდებდა იყო სუპერკარებით, კიტკარებით და რაღაცეებით. ხო. ანუ სუპერ მძლავრი მანქანებით იმათი ხუნდების ფასი იყო ჩვენი მანქანა რეალურად. ხო. და შოკი იყო ყველასთვის ამ მანქანით რომ გამოდიოდით, მაგრამ ნუ ეს მანქანა იყო რალისტვის მისწრება, მაგრამ წრიული რბოლები რაც საქართველოს ესე კარგად იყო
მძლავრად იყო იმ ეპოქაში, ხო, ანუ იმისთვის ცოტა სუსტი იყო. აჰა. და შესაბამისად მიწევდა ამ ცოტა სუსტი მანქანის წინააღმდეგობის გაწევა ჰონდებთან. აჰა. და ქონდა ძალიან სერიოზული ჯახები და ომები, შეჯახებებიც მათ შორის, გადახტომები გზიდან და მთელი ამბები, ფინიშის მერე გადმოსვლები და ჩხუბები და ასეც ქონდა. ანუ ესეთი იყო რა ეს ეპოქა. ყველას მინდა მოგება და სხვა საერთოდ არ ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში რა და სანახაობის მხრივ მიუხედავად იმისა რომ ინტერნეტი არის ეს ფაქტად გავრცელებული ხალხი ეს იყო ხალხი იყო სავსე ყველგან იყო ხალხი თავზე ცაში რავის მიწაზე აბსოლუტოდ ყველგან და ჩვენ ხოცავდით ერთმანეთს რა ალბათ ესეც იყო რა საინტერესებდა იმ ნაღდი დაპირისპირება იყო გულწრფელი რა არ მოგონილი და რაღაცა რა კი ბატონო ხო მოკლედ ნაღდი იყო ეგ დაპირისპირებები და შესაბამისად ბიზნესშვილი ყავდა ჩვენ აჩიო და მე ვლაპარაკო მანახსენა რომ აღარ არისო რაღაც ამ ბოლო დროს ჩვენ თაობის მერე აღარ არისო ესეთი კარგი დაპირისპირებები და კარგი შეჯიბრებებიო რა თვითონ მრბოლელებს შორის რომ რაღაც თაობაც ვერ გამოყვაო ჩვენ და ჩვენი შვილების თაობა თუ წამოგვეწევა ეხაო რა რაღაცა ჩავარდა იყო რა მე რა მინდა ეხა მაინც მანქანების თემა აქ ეხა შენც პირველი ახსენე მომეწონა და ეფექტი მოახდინა ჩემზეო E36-მა ორა ეგრეთ წოდებულმა ლისიჭკამ და ნუ აქ ჩვენთან BMW-ზე ეს თემა ტრიალებს ხოლმე ამარხზე და ნუ გამიხურეს საქმე რომ აი შენ BMW და ამოვიდა ყელში ამდე BMW და აი მოდი მაშინ შენ შეადარე ეხლა და კარგად აუხსენი ამ ხალხს აი რატო შენ სხვა ხარ დაბნელებული კაცო ეს სექტანტი ერთი ბრენდის აგერ ახსენე ამდენი მანქანა ჩამოთვალე და კი BMW-ს ვთქვი მაგრამ ბევრი სხვა იყო და დაჟე Mercedes-ის საერთოდ არ გიხსენებია და აი გერმანული ასე ვთქვათ ტროიკიდან რო დაიწყო BMW Mercedes-ი აუდი აი შენ როგორ შეუფასებდი და უხასიათებდი და რარიტი გამოირჩევა და ამ ბოლო დროს Mercedes-მა რო თვითონ ცოტა ამოკაჩა მაგასაც თუ ვინა შეეხე რა ზოგადად. ხო და იდეოლოგიურად რა როჟები არიან რა. ხო Mercedes-ი არ მიხსენებია, არ ნიშნავს იმას რომ არ მყავდა რა. ძალიან მეორე მანქანა მყავდა და მათ შორის Mercedes-ებიც არაერთი. და ნახე როგორ რაღაცა რომ ძველ მანქანებს თუ საერთოდ შევეშვათ და დაუბრუნდეთ ტესტებს რა. სულ მიუხედავად იმისა, რომ არ ვაკეთე პოდკასტებს და არ ვიღებ ვიდეოებს ამას და ასე შემდეგ, სულ ჩემ მთელი ცხოვრება დღესაც დაკავებული ვარ იმით, რომ სულ ტესტავ და ვადარებ მანქანებს ერთმანეთს. და ვადარებ რეალურად რას შვება, რას ვერ შვება, რას რატო შვება, რომელმა წარმოებელმა რითი დაუპირისპირა შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. და ნახე როგორ რაღაცა, კი, ანუ Mercedes-ის მიხვდა იმას, როგორც თქვი, რომ თუ რაღაცას არის ამდა იმის იმძლავრე გამოუყენებელი თუ დარჩებოდა აზრი არა აქვს და რაღაცები თუნდაც ამოწეოდა, იმიტომ რომ სუპერ მძლავრი ვარ, ითი ამტკიცებ რომ სუპერ მძლავრი ხარ, ანუ ავტობანზე გახვედი და ჩქარამიდი ხარ, ნუ არაფერს არ ნიშნავს, ანუ ადგილიდან ჩქარებაც უნდა კონდეს, რაღაცა მანევრიც უნდა კონდეს, რაღაცებიც უნდა კონდეს, იმიტომ რომ ნახე Mercedes-ის პრინციპი რაზეც დგას. Ну, товар არის მისი უსაფრთხოება რა. Mercedes-ია, ბიზნესია და შესაბამისად კი, ანუ უსაფრთხოება და კომფორტი. ეს ორი არის. თუმცა თანამედროვე Mercedes-ები გაიქცნენ ცოტა კომფორტს. მაგრა, ცოტა არა მაგრა. ხო, ანუ და იმასაც კი გეტყვი, რომ აი Maybach-ი, სუ ბოლო მოდელ ახალდაღალ Maybach-ზე მაქვს საუბარი. Maybach რეჟიმში როცა ჩართავ, არის გემივით, მაგრამ სასწაულად გას გზაზე, ანუ არაფერ არ ჩამოვარდება. ვიცი ხარ ასე სიტყვა. ემებს ასე შემდეგ რა, მაგრამ ნახე როგორ რაღაცა კომფორტი ზონიდან მაინც გავიდა, რომ გზაზე თუ ჭრილი დახდება, აი ჭრილი. კი ბატონო. იმას გადაევლის? აი წაიცახცახებს გეგონება, საერთოდ არ გავს 125 მოდელს. ის უფრო მაგას ბევრად შეჭამდა, არ გაგზნობილია. კი, რომელიც საერთოდ ვერ გზნობდა, ვერაფერს, ანუ 124 მოდელი, იმიტომ ახსენდა, რომ მე ძალიან ბევრი სხვადასხვა მყავდა, ორკარიან, ცხარიან, ასე შემდეგ. და იყო შოკის მომგვრელად, ანუ ჩემი აზრით ყველაზე კომფორტული მანქანა იყო, რაც კი პლანეტაზე ოდესმე გამოსულა, იმიტომ რომ საერთოდ არაფერს არ გზნობდა და არასდროს არ ფუჭდებოდა. ნუ უნამუსო. ხო, პირველი 20 წელი მაინც ახლა 20 რაღაცა რო თქვა, მაგრამ მე 30 წელი ყავს და ფუჭდება, ნუ 30 წელი ყავს ფუჭდება ახლა, მაგრამ ნუ 20 წელი რო არ ფუჭდება, ეგ ცოტა არ არის რა. და იყო ზე კომფორტული რა. მე უკვე ნუ წავიდნენ კონკურენცია სხვანაირად ვერ გაუწევდნენ ერთმანეთს და მომბანაში ჩაებნენ. ზოგ შემთხვევაში BMW-ს გაექცა თავის სპორტულობას. და უსაფრთხოებისგან წავიდა, იმიტომ რომ გაუბაზრდა რომ კილერია. ხო. და ნუ კილერი ბევრს არ უნდა რა, თუმცა
არი კატეგორია, რომელსაც პირიქით კილერი როა, იმიტომ უნდა. მაგრამ ნუ ეს ხალხის ცივილიზაცია წინ და წინ და წინ მიდის, შესაბამისად ნუ საფრთხეობაზე მაინც აქცენტს აკეთებს რა, კი მინდა რომ ესეთ რაღაც აგრესიული მაგრამ რაღაც მაგრამ თლად რომ მომკლას, ეგეთი არ მინდა რა. ამიტომ ნუ სისტემები ეს ელექტრონული ემატება და ემატება და ემატება და გაურბიან აი მაგალითად თევზის დროინდელ ეპოქას, ანუ იმ დროინდელი ემი იყო ემი, რომელიც გაძლევს ყველაფრის საშუალებას, რის რამდენსაც მოერევი. შენ და მანქანა ხარ, კი, იმდენს იზამ რა. თანამედროვეები ეგრე არ არის, ამ მიუხედავად იმისა, რომ შეაერთებ კომპიუტერს რაღაცებს, ნუ თუ არ შეაერთებ, ვერ შვება. შეაერთო გამორთო, ის გამორთო, ეს გამორთო და რაღაცა მაინც ელექტროობა გზგუდავს. კი, მაინც არ არის ის ბიჭი, რაც უნდა იყოს, მაგრამ ეხლა ერთმანეთს უფრო შევადარო რა. მესესი არის მანქანა, რომელიც შესაბამისად თავისი ხასიათიდან გამომდინარე, რომელსაც ერთ მოსახლეში შეუძლია შევიდეს ძალიან მაგრად. ხო. მაგრამ არ შეუძლია გადააბას რამოდენიმე. რატო? ხო, იმიტომ, რომ მის დაკიდების სისტემა, არ ვიცი რამდენად ხართ დაკურებული ან არა, ანუ ინჟინერულად რო შეხედავთ, მის დაკიდების სისტემა არის ეგრეთ წოდებული აიწონა დაიწონას პრინციპით. ანუ ჩაჯდება მოსახლეში უხო ჯდება მანქანა, ანუ საბურა ისეთი დაიჭერს თვითონ, ხო? ისეთი კუთხით იჭერს როგორც მოთხილამურე. ხო. და ანუ ეს პრინციპი აქვს, რომ ესე რომ ერთი მიბჯენილი მაღალ სიჩქარით გაივლის. მაგრამ თუ მეორე მხარეს და გადაიწყოს, იმას ნიშნავს რაღაც მომიჩნა, ვიდეს და მეორე მხარეს უნდა გადაჯდეს. ისე როგორც მოთხილამურე ერთი კუთხი და მეორეში გადავიდეს. ანუ თუ რამოდენიმე მოსახლეს აბალ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ რეზონანსში მოყავს მანქანა და შესაბამისად უწონობაში გადაყავს რა. ბევრს ეს არ აქვს. ანუ ბევრი გათვლილია იმაზე, რომ იყო ხულიგანი, ანუ თვითონ არის პრინციპით ხულიგანი, იმიტომ რომ წარგინა არ ბევრს შეიძლება გვენდულად ასდები რა, ანუ ეგრე გთხოვს რა. არ გამოდის ხოლმე, ეხლა წარმოიდგინე შენ რომ ხასიათს გიცვლის რა. ხო, გიცვლის რა, ანუ გაზის მიცემის რიტმი სხვა, ანუ მერსეის შემთხვევაში გრძელია დიაპაზონი. ბევრს შემთხვევაში ანუ მალევე იწყებს დიაგრამა ესეთი არა, სწრაფად ადის და ესე მიდის. მერსეის შემთხვევაში ესე მიდის რა. ანუ ეს ყველაფერი იმიტომ არ არის, ანუ ფიქრობს ეს ხალხი რა, იმ ის ისე გააკეთონ, რომ ის შედეგი მიიღონ, ანუ ის შეგრძნება მოგცენ, რაც უნდა მოგცენ რა. ანუ ეხლა ის იმ ადამიანებს, რომელსაც მაგალითად მესეს აბოდებს, იმიტომ რომ მესეს იყავს და მესეს და მესეს მესეს თვითონაც კი რა, რომ შეადარებინო ამ რაღაცებს, თვითონაც მიხვდება ყველა. ხო, ერთ ტესტში უნდა გააკეთოს ყველაფერი რა, ეგ და გადმოჯდა, აკეთე გადაჭერი, გადმოჯდა, მიხვდება რომ ის იმაშია კარგი, ეს ამაშია კარგი. იმას თუ აჩქარება, მაგალითად ეხლა მერსეეს აჩქარება, აჩქარებაზე სულ ქონდა აქცენტი მერსეეს, აჩქარება აქვს ძალიან კარგი. მერსეეს, ან მისი ავტომატური კოლოფი მითუმეტეს ისია მოწყობილი, რომ აი ეგონა გაწელეო რაღაც რეზინი და გაისროლა რა. ბევრს ესე არა, ბევრს იბუქსავებს, ან შენნა მოზომო ფეხში რომ ეს გაწელვის რაღაც პროცესი შექმნა ან თორა და ნუ ადგილიდან ისეთი კარგი ვერ იქნება რა და ასე შემდეგ და ასე მოკლედ ეს უფრო სპორტსმენი ანუ ეს არის ულაყი მოუთვინიერებელი ანუ BMW მიუხედავად იმისა რომ თანამედროვე ელექტრონიკა დააყარეს და დააყარეს მაინც ტოვებენ ამ ხალხს და Mercedes-ი კიდე არის აი ესეთი ძალიან კარგად დავარცხნილი გალამაზებული ლაქშერი როჟა რაღაც ხო რაღაც ესეთი ტიპია რომელიც კი, ანუ ბოტასებსაც ამოიცმევს რა, უფრო ამოაცვეს ბოტასები რა, მაგრამ ისე პიჯაკიაცია მაინც რა. იგი ანუ პიჯაკიანია რა, ანუ ვერ უშვებს ეს. ხო, არა, ანუ აი უტყდება რომ გავიდეს და ქუჩის ფეხბურთი ითამაშოს, ანუ ვერ ითამაშებს ქუჩის ფეხბურთს რა. ხო, მიხვდი, ანუ დაახლოებით ეს ამბავია რა და მანამ გზაში კიდე ესე შემოერიენ დანარჩენი გერმანული ბრენდები რა ვიღოთ. ნუ იაპონელები, იაპონელები ძალკე ხაზი აბსოლუტურად ერთმანეთთან არაფერი საერთო არ აქვს. მანქანა ქვია იმასაც ამასაც, მაგრამ ერთმანეთთან საერთო არაფერი არ აქვს. ისევე როგორც აი რა სხვადასხვა ერები რო შევადაროთ რა, ან ერთმანეთგან ძალიან განსხვავდებიან, ესე განსხვავდებიან მანქანების ერთმანეთგან, მაგრამ გერმანელები მაინც გინდა არ გინდა რაღაც ერთი ხაზზე ერთმანეთგან ებძვიან, ერთი ხაზს მიდიან და ნუ აუდი, ოპელი ვიღაცები, ანუ ოპელი მაინც თავის იქ რჩება, იგივე ფოლკსვაგენის თავის სახელში ვერჩება, უნდა რომ იყოს სახალხო და არის სახალხო, თუმცა რაღაც ხანდა გამოაგდებს ხოლმე რაღაცებს, რომ აქ ავარო და რაღაცებს. ანუ რაღაცა ამ ბავში არის კიდევაც აქ რა. აი აუდის 4 როგორ მოგწონს? ხო და აი ახლა მივალ აუდისთან. ნუ აუდის რევოლუციური მოდელი იყო ის 4, რომელიც რალებს გამოდიოდა. კი. და ის იყო ნუსასწაული ყუაში აჯობებს კიდევაც რა გარდამტეხი იყო იმ ეპოქის, იმიტომ რომ მაშინ მთავარი აქცენტი იყო ხოლმე წონაზე, რაში რომ ჩატევნა ყოფილიყო მანქანა
და группа B, ეს რა ქვია, ჯგუფი B, ну, ეს группа B, ეს რა ქვია? ხო. მანქანები იყო 450 კილომეტრ ჩამოვიტანეს მანქანები და 900000 ცხენზალა ჰქონდათ და იყო არაფრისგან შემდგარი და სასწაული ავარიები ხდებოდა იმ ეპოქაში და მაშინ იყო როცა აუდიმ თავისი ეს მე ასე ის შემოაგდო აუდი ასე შემოაგდო 4-ვე წამყვანი რომელიც იყო მძიმე ანუ გაცილებით მძიმე ვიდრე დანარჩენი ყველა სხვა და ნუ ის ძალიან სასაცილო არ ყოფილიდათ იმ ეპოქაში, რომ ნუ ამძიმე მანქანა როგორ დაიაროს მიუხედავად იმისა, რომ 4-ვე წამყვანია, მაგრამ აუდიმ თავისი სათქმელი მაშინ თქვა, ანუ წლების მანძილზე ვერ ჩამოხსნეს პოდიუმიდან, ანუ იგებდა იჟივით აბსოლუტურად ყველაფერს და იქიდან წამოსული, ანუ კვადრო არის აუდის თემა. დღემდე ვერავინ ვერ ჯობნის მაქს სისტემაში. კი, ანუ თუ კვადროზეა საუბარი, ეს არის აუდი. X drive-ის და ფორმატი კი ვერაა. ეს ვერაფერ ვერ მოდის, ვერავინ, ანუ 4-ვე წამყვანში ვერავინ ვერ ჯობნის აუდის და ნუ თან იმ ტიპის მანქანებშია, რომ არ არის მაღალი გამავლობის მანქანებზე არ მაქვს საუბარი, ანუ რომელზე SUV მანქანებზე არ მაქვს საუბარი, ანუ იმ 4 წამყვანებზე, რომელიც სედანის ტყავშია გადაცმული, აუდიზე მაგარი ვერავინ ვერ არის. და თან აუდის აუდი მაინც ვერ ბევრი ბევრი რაღაცა ვერ გაწია, მიუხედავად იმისა რომ ეს ლაინები რაღაცები რაღაცები დააკეთა. ხო, მერე რა, ანუ ის ეპოქა იყო მისი გაფრენების ეპოქა. მერე მიუხედავად იმისა რომ მაგალითად ლემანებზე და მსგავს რბოლებზე 24 საათიანზე და ასე შემდეგ რა კატასტროფულად სტრაფები და მაგრები არიან, მაინც ანუ ხასიათი ვერ მისცეს მანქანას რა, ანუ სპეციფიკური ვერი პოვე ჯგუფი, რომელიც ჯგუფისთვისაც იქნება გაკეთებული. ანუ ყველასთვის როცა აკეთებ, რაღაც ის შენი ინდივიდუალობას კარგავ. კი, შენი ფანები არ ყავს რა. ანუ თუ BMW-ს ყავს ისეთი და Mercedes-ს ასეთი. კი, შენ ხო აი სადღაც ისიც ხარ, ესეც ხარ და ყველგან ხარ. ცოტა BMW-ს ხარ, Mercedes-ის ხარ, აგამო. კი, თუმცა კარგია Audi, გეტყვი, ანუ Audi ცუდი არ არის. და ბევრი ბევრი ისეთ ნიუანსი აქვს, რაშიც როგორც თქვი, 4-ვე წამყვანის გარდა კიდე ბევრი ნიუანსი, ანუ а тут нас симартиве თავისი მოწყობის და სიმყარე რაღაც დეტალების არც ერთი მანქანა არ არის ესე შეკრული შიგნიდან მეგონება რომ კოცხიდან ჭუჭში ზიყარ ანუ თუნდაც ხმის იზოლაციით აშენებს ანუ ძალიან კარგად აკეთებს აუდი მანქანას მაგრამ ტოპ წარმოებელია მაგრამ ვერ შეძინეს ხასიათი კი ბატონო ხომ 100% დღემდე ეძებენ რომ რა ხო დაირქვან ანუ ავთოა გრიშა ამიშა თუ ვინ არის არ ვიცით რა. ამიტომ ნუ ჩვენი მეგობარიას ამბავი არის და ნუ ხო აუდიც არის აი ესე სამეულში მაგრამ ეს სამეა რა. ესე გამოიყურება ხო საზოგადოებებს რომ აუდიც სადღაც იქ არის. კი ბატონო. შენ დღევანდელ შენ სარბოლო მანქანაში მე როგორც ვიცი JZ-ის იაპონური ძრავი გიდგას და მაგამდე კი ბოლოს კითხავ მაგრამ აი მაინც აქედან გამომდინარე, რა ხან ეგ ძრავი შენ გიდგას? რა აი იაპონელებს აი ამ პრინციპით როგორც გერმანელები დაახასიათებთ, ზოგადად რა როლი უჭირავთ სოფლიო ამ ავტოსფეროში და თუ ვინა ერთმანეთსაც შეადარე რა. ხო, ну იაპონური ხარისხი, ну ჯერ ყველაფერი დავიწყოთ იქით, რომ იაპონელებს არ შეუძლიათ, რომ ამე გააკეთონ ხარისხო და ეს თავენ ხასიათში არ ჯდება. ისე როგორც რა ჩვენთან სტუმარი რომ მოვა, სურო ანუ არაფერი არ ქონდა, სტუმარია რა, ანუ სტუმარი ხვდისა ამ პრინციპზე ვდგავართ რა. რაღაცას თავს მოვიკლავთ, რაღაცას ვიზამთ, მაგრამ ნუ სტუმარს რაღაცა პასუხს მაინც გავცემთ რა, იმიტომ რომ ეგრეა. ეს არის იაპონელების თავის ამბავში ამ ტექნოლოგიასაც შეეხება, არ შეუძლიათ რაღაცა მიაფუჩეჩონ, რაღაც არ გააკეთონ ისე რომ იყოს ხარისხიანი, ამიტომაც არის ყველაფერი ხარისხიანი. და მათ შორის ნუ ავტომობილებიც მიუხედავად იმისა რომ დიზაინში მაინც და მაინც ვერ უკაჩავენ ნუ არა ნუ არც აქვთ ამაზე ფსონი გაკეთებული რა იმიტომ რომ პრაქტიკულობაზე არიან სულ ანუ აქცენტი აქვს პრაქტიკულობაზე ხო ნუ პრაქტიკულობაში გამძლებასაც მოიაზრებს რა თქმა უნდა რომ ანუ უნდა იყოს ის პრაქტიკული და მორჩა რა ლამაზიც იყოს მაგრამ უნდა იყოს პრაქტიკული ამიტომ ხო, ან მეტალი ხარისხიანი, ან მაგალითად Honda Civic-ის ვიტეკი პირველად რო გამოვიდა ბაზარზე, ხო, და სასაცილოდ არ ეყოთ სხვა მეცნიერებს, იმიტომ რომ წარმოიდგინე 16 ესეთი მეტალის რაღაცა ღერძი გაეყაროს 4800 ბრუნზე. ხო. იმაში ქვია სარკველებში რა და თან ეს მოხდეს ათობით ათასჯერ.
და ამ უნდა იმუშაოს რა, ესე ფიზიკურად გაეყაროს ეს მეტალის რაღაცები, იყოს ძალიან სასაცილო, მაგრამ დღემდე არც ერთ სისტემას არ ჩაუსრია ეგ შტირები, ისე ეკრება დღემდე. ხო, როგორც დასაწყისში ეკრებოდა, იმიტომ რომ ზეხარისხერი მეტალით არის გაკეთებული და გათვლა აქვს რომ როგორ იმუშაოს ამ მეტალმა. რა შეიძლება ხა ჯეიზის ზრავს რა, ანუ ესეც ესე არის გაკეთებული, ანუ მძიმეა ძალიან ეს ზრავი და თანამედროვეობაში უკვე ძალიან ბევრი ჯობნის. ხო. მიუხედავად იმისა, რომ ეს ზრავი ანუ გამძლეობით გამოირჩევა სიმძლავრეში, ბევრია უკვე ის, ვინც უფრო მეტ სიმძლავრეს იღებს და უფრო გაცილებით მჩატე ზრავით. მაგალითად თანამედროვე BMW-ს ზრავები ანუ ტურბინი ხო, ახალი ხო, სამი კი, ანუ ისინი უკვე ძალიან ჩატე ალუმინის ზრავი აქვს, ჩატე 75 კილოთი ჩატეა ჯეიზიზი, ანუ ძალიან ბევრია, ძალიან ბევრი. წონა, წარმოიდგინე ერთი ადამიანი ამოსულ მანქანა დაახლოებით ეგრეა და თან როცა წონის გადანაწილებაზეა საუბარი რა და ავტომობილის წინა აქვს ზრავი გინდა თუ არ გინდა, უკან ზრავიან ავტომობილები, ნუ პორშეები მაგალითად ვერ დრიფტავენ, ის აჩქარების თუ მოხოვის არის გათვლილი, მაგრამ არა დრიფტისთვის. შესაბამისად, ანუ წონის გადანაწილებას ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ჩატე თუ იქნება კარგი და არ არის ჯეიზის რავი ჩატე, მაგრამ იტანს ყველაფერს. ხო. იმიტომ რომ ის არის გაკეთებული იმ თოს მასალით, აი ძველი უთოები, ცეცხლზე მაცხელებდნენ და მე უთოებდნენ, დიდი ხანი ცხელი რო იყო მე ცეცხლზე გაცხელებული, აი მაგ მასალით არის თუჯის არის ჩამოსმული და არის მძიმე, მაგრამ გაცხელდება, არ გაცხელდება, გადაცხელდება და გამოვა. აი ბევრჯერ ყოფილა რომ 120 გრადუსზე ყოფილა ტემპერატურა და სტარტზევით გავარ, ნუ სხვა გზა არ მაქვს და დამისტარტე. რა 120-ზე რო არ და კიდე დასტარტავ? უნდა გასყიდეს. ხო, წესით უნდა ხო რაღაც მსგავსო დაადნო ყველაფერი, მაგრამ არ, ნუ რას უკასრავად, ანუ ამ რაღაცებს უძლებს. თუ საჭიროა უძლებს რა. ამიტომ ძალიან ხარისხიანია ეს ძრავი. ნუ BMW-ს შემთხვევაში ან დრიფტის მანქანებზე ოდრის მანქანებზე სულ რამოდენიმე ზრავი არის მსოფლიოში რაც გამოიყენება, ანუ ერთი როგორც ვთქვა თანამედროვე BMW-ს ზრავი, ეს ეხლა უკვე თანამედროვეობა შემოვიდა, მაგრამ მანამდე იყო JZ და იყო LS-ი, კორვეტის ზრავი, რომელიც ძალიან კარგია, იმიტომ რომ კუბატურით გაცილებით დიდია, ვიდრე JZ-ი 3 ლიტრიანია, ის 8 ლიტრამდე ადის, 6.2-ია და 7-9-ზე ადის გაჩარხვები და მუხლალილის შეცვლით და ასე შემდეგ და წარმოიდგინე 3-ჯერ მეტი კუბატურა, რა თქმა უნდა, მინიმუმ ნომინალური ძალა ძალიან დიდი აქვს და თან გამძლეობაში ცუდი არ არის ეს ზრავები, ამიტომ ნუ მთელი მსოფლიო არ მაგით დადის, ან JZ-ით, ან ასეოს კიდე Ford-ის, Ford Barra-ს ზრავები, რომელიც ავსტრალიაშია უფრო პოპულარული, იმიტომ რომ იქ მასიურად იყო ეგ ავტომობილები და ანუ ახლა შემოვიდა ეს BMW-ი, ფიქრა და ანუ დიდი ხანი იწვალა BMW-ს ტურბინა ზრავი არ გაეკეთებინა, მაგრამ იაპონელებმა უკვე და არა მარტო იაპონელებმა ისე გადაასტრეს ტურბოებით, რომ ეგრე არ უნდაო და გერმანელებმა ისეთი გამოაგდეს მართლა, რომ ეხა იაპონიას აღფრთოვანებულია. ხო, რომ იაპონელებს მაგის გამო მოუწიათ რეგულაციების შეცვლა, იმიტომ რომ იაპონიაში იყო ესეთ რეგულაცია, რომ 280 ხენძალას მეტ კი, ჯენტლმენური შეთანხმებას კი, სიმძლავრე ავტომობილების და ნუ რა თქმა უნდა ისინი იყო JZ-ის მათ შორის რა, სუპრები იყო ისე, რომ 280 ხენძალა ქონდა, მაგრამ ერთი მილის გადაერთებაც კი საკმარისი იყო, რომ 400 ხენზე ასულიყო და ანუ პროგრამულად ხო თავისთავად რა, ანუ გათვლილი იყო 1000 ხენზე თავიდანვე, მაგრამ 280 ქონდა და იმიტომ რომ ესეთ რა მსოფლიო ძალიან გაიქცა იაპონელებმაც ერთი წუთითო და იქ კანონში გადაწერეს შეცვალეს და თანამედროვე იაპონური მანქანები და ბოლო სუპრას არის მაგისი მაგალითი, რომელიც აი სასწაულად მაგარია, როგორც ეხა სულ ახალი? Ну и მაგაში ეგ BMW-ა. ხო, როგორც დიზაინზე ის კი BMW-ა, მაგრამ სუპრა არა. Ну, Toyota Supra ქვია, თორე BMW თავიდან ბოლომდე ძრავით კაროკინ და ყველაფერი. კი. ამერიკელებსაც მაინც რო გითხრა, ზოგადად ამერიკული მანქანის ფილოსოფია რა არის, ეს ძველები და მოყოლებული, რბილი, დიდი და დიდი ძრავით რა. ხო, ანუ ახე ამერიკელები მუშაობენ შეგრძნებაზე მარტო. ანუ სულან ინტერესია. ადა 50-იანებში ფოტოში გაწყვეტენ რა მაგარი დიზაინი ქონდა 60-იანებში. აი ძალიან მაგარი, რო შეხედავ ქსიამოვნებს თუ მანქანის მოყარული და რა კუთხედი ფორმები და რა. ამერიკელები მუშაობენ შეგრძნებაზე, როგორც გითხარი, ანუ როგორც თავისებურად ესმით რაღაც მანქანას. როგორც ფიზიკურად, ესე ემოციურად რა. ანუ და ზუსტად ეგ არის, ემოციებს იწვევს ამერიკული მანქანები და ნუ საერთოდ ანუ იქაური გზებიც არ არის რომ შახლარდო ჩაღალა. იაპონელები მაგალითად ანუ
იტალიელები ავიღოთ რა მაგალითად რა იტალიური მანქანები ყველა ძალიან ხარტია. ხო. იმდენ სხვა გზა არ აქვთ. ვიწრო პატარა გზა. რა პატარაც არის და ხარტიც რა. იმიტომ გაძვირი გამოძვირი. ნუ იტალიელები და მეგრელები ბევრად არ ჩაგან გასყოდება ერთმანეთსგან. ამიტომ ეგეთი რა იყოს მანქანა. მაგრამ ამერიკაში სადაც ამხრა ტრამალებია და მიდიხარ უკიდე განოთ და უნდა მიდიოდნენ ნარნარით, ან სულაც არ უნდა რომ ეს მანქანა ცელქი იყოს რა. ხო და პატარა. კი, უნდა იყოს გემივით დაჟ და წავიდა კრუიზში მიდის რა, უმეტესად კრუიზზე გათვლილი არის ეს მანქანები. და ეხა თანამედროვეობაში უკვე დაიწყეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვეღარ გაყიდიდნენ უკვე და ბევრჯერ ქონდათ პრობლემები გაყიდვებში General Motors და ნუ მსგავს და მწარმოებლებს. და ამიტომ დაიწყეს უკვე თანამედროვე მანქანების გაკეთება, გაამჩატეს ძრავები შეამცირეს, თუმცა აღარ გამოუვიდათ ეხა ტურბინები და აყენეს პატარაზე კუბატორები და ვერ მერე ისევ დაუბრუნდნენ, ან ბევრი იწვალეს და წვალობენ დღემდე. მაგრამ ნუ ამერიკელისთვის როგორც ვამბობ არის შეგრძნება ეს კორვეტები, მაგალითად იგივე კამაროები და დოჯები და ასე შემდეგ რა. ეგ ყველაფერი გათვლილია იმაზე რომ ერთი რო შენ მოგცეს შეგრძნება, რომ რაღაც ძალიან ძლიერ შეხარ, მოხო არავის არ ინტერესებს, არც გაჩერება არავის არ ინტერესებს და გასმისცემ ხმა ექნება ესეთი რომ მოგცეს ვიზუალურად შეხედავ და იბღვირება, მოგცეს მაგ შეგრძნებას და ჩაისო მანქანაში მეგზურს, ანუ ქალი კაცი მნიშვნელობა არ აქვს, ვისაც გინავ თავი მოაწონო, გას ჩაადგავ და ადგილან ისეთი შეგრძნებით ისე წავის შეგრძნება, რომ ხო რომ შენ ხარ ბატონ პატრონი ყველაფრის რა და მეტი არ ჭირდება ამერიკას რა. ამ საჭიროებიდან გამომდინარეობს აბსოლუტურად ყველაფერი რა. ისე როგორც ხა ჩვენ სპორტსმენები ფსიქოლოგიიდან ადამიანს და ვინც იყიდის მე რა. კი, ან ჩვენ სპორტსმენები ვამზადებთ სპორტისთვის მანქანას, ამიტომ სხვა რაღაცები მაგრად არ გვაინტერესებს, კომფორტი და რაღაც მსგავსი რა. ის საქმე უნდა შეასრულოს, ვისაც ვამზადებთ. იმათაც რო გაყიდონ ის საქმე შეასრულონ, მყიდველი რასაც იტყვის. ამოთხოვნაცაა ბაზარზე რა. კი ბატონო, ამიტომაც ეგრე განვითარდა, ანუ იმათი ხაზზე ესე განვითარდა, ამათი ხაზზე ესე განვითარდა, ანუ ყველა ხაზზე ესე განვითარდა, ჩვენ სადღაც შუაში ვართ მოქცეულები, რომელიც არაფერს არ ვაწარმოებდით, არ ვაწარმოებდით არასდროს. კაზის გარდა. ჩვენ და არა კაზიც არ იყო ჩვენი. ანუ ის ისე იყო, შემოგდებული იყო რა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა რომელიც და ჩვენ ნიჭიერების ხარზე გვინდა რომ იოლად გავძვრეთ. ანუ სხვა მაწარმოებს ჩვენ გამოვიყენოთ რა, ანუ ესეთი ხალხი ვართ და ამიტომ ვფიქრობ რომ აი კიბერ რაღაცეებში კარგები ვიქნებით, იმიტომ რომ თავი კარგად გვიმუშავებს რა. და ისტორიას რო გადახედო ხო, ჩვენ ვართ ქვეყანა რომელსაც ზღვა ჰქონდა და არც ერთი ნავი არ უზარმაზებია არასდროს რა. არ ვიყენებდით არასდროს. ანუ გვირჩენია სხვა მაწარმოებზე ეს ნავი მოვაცუროთ და ჩვენთან ყავდა, ან წავართვათ თუნდაც ვიღაცას რა მნიშვნელობა არ არის. აი საერთოდ ზღვის მიმართ ინტერესი არ ქონდა, იქ რა ხდება რაღაც არ გვაინტერესებს. არა მარტო ზღვის, ანუ კეთების ამბავში გვირჩენია რომ სხვამ გააკეთოს რა. ანუ ჩვენ ვართ ესეთი და საბჭოთა კავშირის ეპოქაშიც კი მთელი საბჭოთა კავშირი აკეთებდა და ჩვენ ხმარობდით. ხო. აი ზუსტად ეგრე იყო რა, ჩვენ ვიყენებდით არ ხმარობდით. ხმარობდით. და მე ჩენი ყველა მუშაობდა რა, აი ესეთი ხალხი ვარ და ალბათ ამ გონიერებამ მოგცა ის ალბათ რომ ამდენი საუკუნეს გაუძენით რა. აბა და ამდენი იმპერიას გაუძენ. ხო, და პრობლემები იყო, ეს იყო, ის იყო და მაინც გასადღაც კულფში გავძვერით და ბეწის ხიძზე რასაც ვქვია. მე და ფიქრობ რომ ეს, ამიტომაც ფიქრობ რომ ანუ თანამედროვეობაში უკვე როცა კომპიუტერთან მჯდარს შეიძლება ბევრი რაღაცა გააკეთო, ანუ მხოლოდ აზრის ხარჯზე სწორი იქნებოდა რომ ანუ აი კიბერ მიმართულებით, ანუ ამ თანამედროვე პროგრამა და პროგრამირებები და რაღაცებით მიმართულებით მეტი და მეტი ცოდნა შემოვიდეს საქართველოში, ანუ მეტი სწავლება იყოს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს ჩვენი გონიერება, გონია რომ ყველაზე უფრო მეტად აი ამ ბავშვში გამოგვადგება. ხო და რაშუაში იყო, მაგრამ თანშუაშია შევადარეთ მანქანები ერთმანეთს და უცებ მოკლე ხარტული პასუხი რომ გაგვცეს ასე ვთქვათ, არის შენთვის როლს როისი ნომერ პირველი მანქანებში? არანაირად. რატო? იმიტომ რომ როლს როისი არის ვიღა ძალიან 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 მდიდარი ტიპებისთვის რაღაც საგანი რომელიც უნდა გქონდეს. საგანი. ხო, ანუ ეგ არის რა, რომ შტრიხი. რაღაც მონუმენტივითა. კი, ანუ ხაზგასმა იმის რომ მე ვარ მდიდარი ტიპი რა, ეგ არის ანუ. მაგრამ სპორტულობა რო გამორიცხო. არაფერ შუაში, სპორტსა რო ანუ არაფერ. მაგის მომხრივ არ არის? არაფერ შუაში არის. აწყობით, ვიზუალით. არაფერ შუაში არის, იმასთან რასაც მანქანას ვეძახით ჩვენ რა, აი არაფერ შუაში არის. ეგ არის გემი, რომელიც ადის ხმელეთზე რა. ანუ გემია ჩაოლები, რომელიც ხმელეთზე. ვერაფერს ვერ ვაი, არც მანევრი არ არის, არაფერი არ აქვს. ეს დაცურავს და
ფუფუნების აგანია, რომელსაც მე მანქანა. ანუ მანქანა, მანქანებიდან გაკყავს შენ. კი, არა, მე არ უწოდებ მაგას მანქანას. და ისე შეიძლება ნომერ პირველი რომელია? ან ბრენდიან მარკა კონკრეტული მოდელი. თუ ხავს ამდენი ხის გამოობაში. ხო, ანუ რაც შენ იცხოვრე. ნახე. ლა ფრენდი ფერარიზე. სულ ყოველთვის, ნუ ბავშვობიდან მოყოლებული, იმიტომ რომ ის მოდელებში მქონდა ფერარის მოდელი, F40-ის მქონდა ყველა. მოდელი აი გიждებოდი, სანამ პირველად ვიზუალად ნახავდი ამას და რო ნახე მე უფრო გავგიждდი. მაგრამ არ დარჩა ფერარი ჩემთვის ესე საოცნებო მანქანა სამწუხაროდ, იმიტომ რომ დღეს უკვე ძალიან კარგად ვიცი, რომ ნებისმიერი მანქანისგან მიიღებ იმ შედეგს, რა შედეგიც გინდა, ანუ გააკეთებ იმას, რაც გინდა, გააკეთებინებ იმას, რაც გინდა. მაგრამ იმიტომ რომ ჩემთვის ანუ ეს ფერარი რაღაც ამავე წერტილი იყო, რაც სულ ოცნებობდი. და მეუხედავად იმისა, რომ რაღაცები ესე გაქარწყლდა, მაინც ვიყოლებდი აი F40-ს, იმიტომ რომ მაინც დარჩა რა, სადღაც იქ რა ეს ხო, ეს F40-ი, იმიტომ რომ მეუხედავად იმისა, რომ უფრო მძლავრი მანქანებს რაღაცებს გამოვიდა, ის სრულად მექანიკურია. ხო. და ეს იმას ნიშნავს, ჩემთვის სრულად სამართავი იქნება. და იმ სიამოვნებას ის ხმაც, პირველი ის ეფექტური ხმა, რაც მე ფერარი დაიტოვა და დაიტოვა და დაიტოვა, იმ ამ F40-ი, ხო, F40-ი ძრავიდან მოდის და ან მინიმუმ როგორც გითხარი, მაგნიტოფონსაც კი არ უსმენ რა, აი ამ სიამოვნებას, ან მუსიკალურ სიამოვნებას მივიღებ და ჩაც ყველაფერს და თავი დაანა. აჰა, კი ბატონო, გასაგებია. ეგეც მოვისმენთ. ეხა აი აურში რო არ კითხო შანსი არაა რა. შენ თვითონ თქვი რომ მე ჩამომყავდა მანქანები და რაღაცა. და მიხვდები რა თემაზეც საუბრობ რა. აი გერმანიიდან წამოხოდი მანქანით, გამოიარე ის ქვეყნები, რაც უნდა გამოიარო, სადაც გაგითავდა ჩაასხი, მოგიწია სხვადასხვა ქვეყანაში საწოლის ჩასხმა. რავი, თურქეთშიც ჩაასხი ბოლოს, მერე საქართველოსში გადმოხოდი ჩაასხი და მე ბევრი ადამიანისგან მომისმენია, რომ აი საქართველოსში ჩავასხი და შეიცვალა მანქანა რა. ხო. გარდა ოქტანობისა და გარდა ბევრი პარამეტრისა, რაღაცა შეიძლება რავი, ჩვენს გქონდეს 110 თუ რამდენი ოქტანი შეიძლება არსებობს, 102 თუ რაღაც მე მგონი ყველაზე დიდი გერმანიაშიც, ხო? აი რა არის ეგ, რატო ამბობდნენ ადამიანები და სწორი თუ არის ეგ თუ მითია, რომ თურქეთშიც ნორმალური იყო და აქ ჩამოვიდა, ჩვენ არ გვაქვს ეგეთი. ხო, ნახე, თანამედროვეობაში უკვე ნაკლებად რა, ეგ იმიტომ რომ კიდე არ გინდა, ნუ საწვავის პარამეტრები ასე თუ ისე გასწორდა მთელს პლანეტაზე, ნუ თუ სადღაც საგარეჯოში მოპოვლა ხელით გამოხდილ რაღაც გასამართად უზე არ შეხვალ და არ ჩაასხავ რაღაცას თვითნახაც, ნუ უკვე ეგრე არ არის რა. მაგრამ ის პერიოდი ყოველ შემთხვევაშია, როცა მე მანქანები ჩამოყავდა, თარმე ძალიან ჩქარა მოდიოდი, ანუ ყველაზე ჩქარას ჩამოსულვარ იტალიიდან, ანუ ბრინდიში ჩავედი, სუბოლო კუნძულია იმის იტალიის, სადაც 6 საათში გადმოდის საბერძნეთში და ბორანი, რომელიც ღამის 12 საათზე გამოდის, 6 საათზე უკვე საბერძნეთშია. 30 საათში ვარ ჩამოსული იტალიიდან ბათუმამდე, ანუ 2400 კილომეტრია. ხო. შეიძლება მისად, ანუ 6 საათი გემზე და ანჩენი ეს 2400 კილომეტრი საშუალო იყო, 100 კილომეტრი თავ საზღვრების გავლით და ძალიან ჩქარა მოდიოდი, იმიტომ რომ ახალ წელს მინდოდა რომ მომესწრო. და ეგ იყო ყველაზე კარგი ტესტი მათ შორის მანქანისაწვავის მხრივ. და მოდიოდი მაშინ იმ TDS-ით, რომელიც გითხარი, BMW-ი და გერმანიდან მოყოლებული, ან თურქეთში უკვე საწვავერო ჩავასხი, სიმძლავრე და სიჩქარეს დააკლა მანქანას, ან სხვანაირად, ხო, სხვანაირად დაიწყო სიარული. და რა თქმა უნდა, ჩვენთან საქართველოში აფიღილი და ამიტომ მოვიზოგე ისე, რომ საქართველოში მომედოდი, მე რა ჩამესხა. და საქართველოში ჩავასხი, ანუ აბსოლუტურად როგორ აქ რა ისე, მაგრამ აი ეს კისერი ჩაცდა. დაბერდა, ხო? დაღონდა. ნუ ის ეპოქა იყო მაშინ, აი ახლა ეგრე არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, განსხვავება არის. იმიტომ რომ იქ სტანდარტი, ანუ შემოწმების სპეციფიკაცია აბსოლუტურად სხვა არის. ელემენტალური რაღაცები რა ვიღოთ, ნახე როგორ რაღაცა random ლაბორატორია სულ მოძრაობს. მე პირად ძალიან ხშირად მინახავს, მითხოთ გერმანიაში და ავსტრიაში, როცა ამოწმებენ, ესე მოვიდა ჩოლო, აიღო საწვავი გასამართად, გუდა სპეციალური ლაბორატორია მოძრაობს და სულ ამოწმებს საწვავის ხარისხს. იმიტომ რომ რამოდენიმე პარამეტრის გამო რა, ერთი რომ არ მოტყუდეს, ანუ მომხმარებელის დაცვა არის და მეორე ყველაზე უფრო მეტად რაც ყურადღებას აქცევენ,
არ იყოს ოქტანობის რაღაც გაზრდისთვის არ გამოიყენონ რაღაც ქიმიკატები, რაც დააბინძურებს გარემოს. ამიტომ სულ არის შემოწმების ქვეშ და შესაბამისად ხარესხი უჭირავს თავისი დონე. რაც ნუ საქართველოს შემთხვევაში ვერ ვიტყვი, რომ ეგრეა, რაღაც შემოწმები არის უმეტესად თავისი ლაბორატორიებში ამოწმებენ თვითონ და მაინც გინდა თუ არ გინდა თავის კეთილს ინიციერებაზე არის გათვლილი ეს ყველაფერი და იმიტომ რომ ბრენდებს უნდათ რომ დარჩნენ მაღალ დონეზე, ისინი უფრო ცდილობენ რომ თავენ საწვავის სიკარგე შეინარჩუნონ. ვერ ვიტყვი რომ ზეპატიოსთან ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ სიკარგე როგორღაც შეინარჩუნონ. რიგ შემთხვევაში შეიძლება სპირტის ამატებებით და ტყვიის ამატებებით და რაღაცებით, იმიტომ რომ კონტროლი ნაკლებია გაზარდონ ოქტანობა და ასე შემდეგ, ამიტომაც არის ზუსტად განსხვავება. მით უმეტეს თანამედროვე მანქანებში ელექტრონიკამ თავიდან ბოლომდე ზუსტად იცის რა ნაზავი შევიდა და რა დაუპირისპიროს ამას. ამიტომ სიმძლავრეს იმდენს ამდესაც იქ ვერ იღებთ, რა თქმა უნდა. და უფრო მეტიც რო თქვა, მაგალითად E85-ზე არის, აი E85 არ ქართულად რო თქვა, E85 არის უმეტესი დრიფტის ავტომობილებს, ჩვენ ჩავდივართ შეჯვირებზე, გამოდივართ იქ, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში როგორ ჩავასხათ, ჩვენ ძრავი დადნება, იმიტომ არ არის გათვლილი ესეთ კარგ საწვავზე, ესე ვთქვა რა, და იმდენი ხანი იმუშავა აქ აურს, ხო? იმდენი ხანი იმუშავა არა, ანუ ჩვენ ხო აპროგრამებთ პროგრამის ხო, კი ბატონო, სპორტულ მანქანებს რა და ვაკ პროგრამით იმ საწვავზე, რომელსაც აქ გამოვიყენებთ რა, და ის საწვავი ზედმეტი, ამიტომ იქ როცა ჩავდივართ აბსოლუტურად ჩაოლებული გასამართად გულზე, აბსოლუტურად ჩაოლებული საწვავს ვასხავთ და არ ურევ თუ ურევ მაინც? არა, არაფერს არ ურევ, პირდაპირ იმ საწვავს ვასხავთ. და მორჩა, ანუ თუ დამატების სისტემა გიყენი, ანუ ეთილის ან მეთანოლის სისტემა, რომელიც დამატებით აგრილებს ძრავს ან ნაზავს შედის, ეგ ცალკე ამბავია, რა თქმა უნდა, მაგრამ საწვავს ჩაოლებული გასამართად გულზე ვყიდულობთ აბსოლუტურად ჩაოლებული საწვავს, იმიტომ რომ ის უდრის ჩვენს სუპერ საწვავს. ხო, კი ბატონო, კი ბატონო. მეუც დღეს ეჩქარება და ვითვალისწინებთ ჩვენ ამას და მაქსიმუმად მინდა რამოდენიმე თემა კიდე დამჩა, მალე ამოვწუროთ და მე ჩაწერის გარეშეც პირობა მოგცა, რომ მეორეჯერ კიდე გვეწვევა და უფრო დიდი ხანი ჩავწერთ და უფრო კიდე რეალური ისტორიებისგან შედგება ის ამბავი, გარდა ესეთი ამბებისა რა. ხა რაც მინდა კიდე რომ მოვასწროთ, რომ აი ჩვენ მაგალითად მე გავიგე, რომ რაღაცნაირი ვიწრო დაგზელებული ქალაქი გვაქვს, ასე შემდეგ რაღაცები იქ საპარკინგო ადგილები უნდა აშენებულიყო მიწისზე და მიწისქვეშა, ისენი ესე ეგ ყველაფერი გასაგებია, მაგრამ აი ჩვენ ძღოლებს რა, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი მხრიდან და გამოვასწოროთ მოძრაობის დროს, რომ იქნებ რამენაერად ეს საცობები ცოტა მაინც განმუხტოთ და რამოდენიმე მაგალითს გეტყვი რა, მე უდ რამდენჯერ გინახია შენ კონკრეტულად, რომ პრიუსი თეთრი მიღოღავს და უცებ გააზრებ და ტაქსისტი მძღოლი ეძებს ან მისამართს ან აპლიკაციაში იქეკება რაღაცა. მაგათ თავი გავანებოთ, ისე მანქანებიც რა ვიყოთ რა, ვიღაცა ჯიგარს უსწორდება იმ კონკრეტულ მომენტში გორაობა, გორაობს და უკან რამდენ ადამიანს ასე ვთქვათ ხელს უშლის თავის გორაობით, არ ინტერესდება და მეორე მომენტში შეიძლება რაღაც ბასმა დაარტყოს მანქანაში და გადაუყაროს გას რა. აი ეგეთი მომენტებზე მაქვს ძირითადად საუბარი რა და კიდე რამდენი მომენტია, რომ იქ შენი ვიდეო ნახე რაღაცა ერთმანეთს არ ვენდობითო რა მძღოლები. აი ეს ერთმანეთში რო აურიო შევაჯამო და რაღაც დასკვნაროდავთ, რომ გასაგებია რომ არ გვაქვს ხსები ეს დაკატები და რაღაცები, მაგრამ აი ამ ეტაპზე რა შეგვიძლია ხვალიდანვე რომ გამოვასწოროთ რა? ნახე, ეს თემა რომელსაც ეს მოკლედ ვერ იტყვი. ხო, ანუ გზერის ყო მოკლედ თქმის აქ არის მუშაობს რა, ანუ ამას ძალიან საფუძვლიანად და გრძლად უნდა საუბარი. მაგრამ ნახე, როგორ რაღაცა მძღოლებზე დამოკიდებული და რაღაცას რო ვიძახით რა, ჩვენ არ ვართ არავეზე ცუდი და არავეზე კარგი რა. და შესაბამისად თუ დაკვირები ხართ, თუ სადმე კარგად არის გაკეთებული მონიშნა, ხო, ხაზი კარგად არის საგზაო ნიშანი კარგად არის, გინდა არ გინდა ყველა ემორჩილება მას რა. ნებისმიერი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, სადაც ახალი დახაზული სადაც არის ყველა კალაპოჩიზი. ხო, მაგრამ იმიტომ რომ ბევრგან ეს არ არის, რაღაც მომენტებში თავხედობის უფლებას საკუთარ თავს აძლევ, იმიტომ რომ ნუ თუ მოწესრიგებული თუ ქაოსია, ქაოსია. გადაუბრუნდეთ მაინც მძღოლების ამბავს. ნახე, რაც გვაკლია, ერთ წინადებას შემიძლია ჩავატიო რა, ეს არის ურთიერთ პატივისცემა. ყველა მაგალითად საერთოდ მოიყვანდა რაც მოიყვანე, ყველა მაგალითი მაინც საბოლოო ჯამში მაგდადის რა.
რომ მე რო არ მეჩქარება, ეს არ ნიშნავს სამყაროს არ ეჩქარება და მე თუ მეჩქარება, ეს არ ნიშნავს, რომ ყველას უნდა ეჩქარებოდეს რა. ყველაზე კარგი მძღოლი არის მძღოლი, რომელსაც ვერ ხედავენ. ანუ დინამიკას ისე ერგება, რომ არც ხორცმეტია, არც ჩარტებებს არც არავის ხორცმეტი არ არის. არც ლოგოკინა, არც რაკეტა. ანუ არის უხილავე აბსოლუტურად. ანუ თუ იმას მოახერხებთ, რომ ერთმანეთს მათ თუნდაც გზიზათმობა აიღე. ანუ გზაჯვარედინზე როცა ხედავ, რომ გზაჯვარედინი იხერგება. ხო, უბრალოდ ანუ ის კი არა, რომ აი კომპლექსი გვაქვს, ალბათ ეს პატარა ერების კომპლექსია, რომ აი რატომ გავატარო ჩემი გზა თუ რაღაც ესეთი არა, გაატარე რა. ანუ დაუთმე, გაატარე პირიქით რა, შენს მოეშვები, ისიც მოეშვები, მადლობას გადაგიხდის, ანუ პოზიტიური განწყობა ექნება, რატო არა რა. ანუ ვიღაცამ შეიძლება შენი გატარება გამოიყენოს ცუდად და შენ გაატარე და იმან ჩახერგოს, ან იმან ჩახერგა სხვა, ასე შემდეგ, მაგრამ ეგ არნიშნავს, რომ ანუ ცუდი რამე გააკეთე რა, იმით რომ ეს დათმე რა. პირიქით ის ადრე თუ გიან გაიაზრებს, ანუ 1 2 20 30 მაგალითი და საბოლოო ჯამში ანუ გავფილტრავთ იმას, რომ ერთმანეთთან ურთიერთობას ვისწავლოთ. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ეს არის. მეორე რაც არის რა, მნიშვნელოვანი ეს არის აღზრდა ამ მიმართულებით. სკანდინავიის ქვეყნებში აი ფინეთს მოვიყვან მაგალითად, მაგალითია, კარგი მაგალითია, შარშან მხოლოდ ერთი დაღუპული ყავდათ საგზაო შემთხვევაში. ფინეთია საუბარი, სადაც ფრინავი მრბოლელები ყავთ, ანუ ყველა თუ არა 30% ფინეთის არის მრბოლელი და ყველა მიცი ჩქარასე არ უნდა აბსოლუტურად რა, მაგრამ იქიცია რომ საგზაო მოძრაობაში არიან ჩართული, იქიცია რომ ის მხოლოდ მათზე არ არის დამოკიდებული და ის რომ ისინი აკონტროლებენ სიტუაციას არ ნიშნავს რომ ვიღაცაც ამ სიტუაციას გააკონტროლებს. ამიტომ ყველა ემორჩილება წესებს და მაქსიმალურად ერთმანეთს სცემენ პატივს. ანუ ეს კომპლექსში უნდა ავიღო და სწავლება რაც შეიძლება რა, ეს სკანდინავიის ქვეყნები იმიტომ მოვიტანე მაგალითად რომ ბაღიდანვე ასწავლიან რომ წვანე რა არის, წითელი რა არის, როგორ გაატარო, დაუთმე, არ დაუთმე, დაუწერელ კანონებსაც ასწავლიან მაგალითისთვის, თუ საცობია, ანუ მაგალითად ცენტრალური გზაა და ჩახერგილია იქ, ხო? ყოველი მეხუთე თუ არა, მეშვიდე მაინც უთმობს გზას დამატებითი გზიდან გამოსულ ავტომობილს. ანუ ბუნებრივად კეთდება ეს, იმიტომ რომ ესე ისწავლეს და ეს მათთვის ესე არის მისაღები, ისე რომ ჩვენთვის მაგალითად სტუმარი ღვთისაა. ანუ ესეა. ამ დონემდე უნდა დავიდეს. ამას სჭირდება ნუ სწავლება, ანუ სახელმწიფო შარევა ყველა შემთხვევაში სჭირდება, იმიტომ რომ ბაღიდან სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში ეს ყველგან უნდა იყოს დოზირებულად და შემოდიოდეს, რომ ჩვენ სანამ ძღოლები გავხდებით, ეს გამჯდარი გქონდეს, რომ ერთმანეთს პატივის ცემა, საგზაო წესების პატივის ცემა და ასე შემდეგ არის მნიშვნელოვანი და ნახე კიდე როგორ რაღაცაა, ყველა აბსოლუტურად ყველა დარწმუნებულია, რომ ნუ თუ იმაზე მაგრა ვიღაცამ შეიძლება იცოდეს, ის ერთ-ერთი მაგარია რა. მაგრამ გარწმუნებთ, რომ 99% და პირადი ტესტებიდან ამობა ამას და არა მოყოლილ ამბებს, საგზაო ნიშნებსაც კი არ უყურებს რა. საგზაო ნიშნებს, ანუ რომელიც არის სახელმძღვანელო, როგორ უნდა გადაადგილდე კონკრეტულ გზაჯვარედინზე და მე მაქვს რამოდენიმე გზაჯვარედინი სპეციალურად, სადაც გავატარებ ხოლმე და ვეკითხებ, აბა რა ნიშანი იყო იქ და კაციშვილი არის ეს, რა ნიშანი იყო იქ, ანუ არასწორად დაკიდებული მთავარი გზა და სამკუთხედია, რა მნიშვნელობა აქვს სწორად იყო თუ დაკიდებული, იმიტომ რომ ის ჩამოგიდა არც იმანც არ იცოდა სწორი და არასწორი რა. ანუ ცოდნა ერთ-ერთი მთავარია, რაც ცოდნიდან მოდის პატივის ცემაც. ანუ როცა რაღაცა იცი, აი მაგალითად ექიმმა რო იცის რომ ამას შეიძლება ეს მოყვეს, ხო, ის რაღაცას არაკეთებს, იმიტომ რომ იცის რომ ინფექცია როგორ მოხდება მაგალითად, ხო? და შესაბამისად ფრთხილობს ამ მიმართულებით, ხო? ეგრე არის, თუ ჩვენ ცოდნა მოგვემატება ბაღებიდან, სკოლებიდან და შემდეგ და ადრე თუ გვიან იმას მაინც ვიზამთ, რომ მართვის მოწმობის შემსწავლელ სკოლებს მაინც ექნებათ რაიმე სტანდარტი. დღეს სტანდარტი არ არის, შეგვიძლია ახლა აქედან ჩვენ შეფესე გავხსნათ შეგერება რა და ხვალევე დავიწყოთ მოსწავლეების სწავლება რა, რაც არასწორია, უნდა იყოს რაიმე სტანდარტი. მასწავლებს იყვნენ სერტიფიცირებული, რომელსაც რაღაცა სწავლება გაიარა და რაღაც ვიღაცა რაღაც ადასტურებს ამას, რომ ის არის მასწავლებელი რა. როგორ შეიძლება რომ ყველაზე საფრთხის შემცველ საქმიანობაში მასწავლებელი იყოს არასერტიფიცირებული რა. როცა ანუ სკოლის მასწავლებელსაც კი ჭირდება რაღაცა მინიმუმ დიპლომი რაღაც, ხო? ან დაწყებითი აია სასწავლის, აია ხო, ისაც თითქოსა მარტივია რომ ასწავლო, ხო? და აქ ასწავლი ავტომობილის მართვას, ანუ მართვას იმ ინსტრუმენტის, რომელსაც შეიძლება თვითონაც დაიღუპოს და სხვას დაღუპოს
და ასწავლის ადამიანი, რომელსაც არანაირი ამისი ლეგიტიმური უფლება არ აქვს რა. ანუ მაინც იქ დავალრო სახელმწიფო მანქანა უნდა მუშაობდეს იმაზე ეკონომიკურად და სახელმწიფოსთვის ძალიან ცუდი ამდენი საგზაო შემთხვევა და ამდენი დაუპლდა ამდენი დაზარალებული რა ეკონომიკურად ამას რო ვიღაცა ითვლიდეს სტატისტიკას აკეთებდეს მიხვდება რომ კატასტროფა არის ეს და პირველი რიცხვი დაიწყებს და იქნებოდა ის რომ იქნებ საგზაო შემთხვევები როგორ შემცირდეს იმიტომ რომ დონე აიციოს რა და ის თუნდაც აი ახლა რაღაც მაგალითები რომ მოვიყვანეთ ხო ეს პატარ-პატარა მესიჯი ბოქსებად, ის კი ამის ბოქსები რა ვინ გავლახოთ იყოს რა. უნდა იყოს ეს პატარ-პატარა მესიჯი ბოქსებად, მივიდეს ინფორმაცია ამ ხალხამდე, რომ ეს ქმედება ტეხავს. არასწორია რა, შენ რომ მიდი ხარ ხო, მობილურში იქეკები რა და სამყარო გაჭედე რა, ანუ მინიმუმ ტეხავს რა. ერთხელ ორჯერ, სამჯერ, ხუთჯერ, ანუ იქ რადიოში მოისმენ, ტელევიზიაში ნახა, იქ TikTok-ში ამოგდო ის ეს რაღაცე, მე საბოლოო ჯამში ეს დავა ჩვენს კვესტუმირში დაждდება და ისევე როგორც არაფერ განსხვავდებით ამ გერმანელებსგან, ავსტრიელებსგან. უბრალოდ იმათ ეს გზა უკვე გაიარეს და აქამდე მივიდნენ რა. ჩვენ აქამდე რომ მივიდეთ, ამისთვის ჭირდება ესეთი ხელი რომ ამას ვიწყებთ ხვალიდან და ეს ასე იყოს. ისე თბილისა აქ რესურსი აი ამ განაშენიანებით და ამ მანქანების რაოდენობით, რომ რაღაცნაირად უფრო ნაკლები საცობი იყოს. თბილისში არ არის იმდენი მანქანა რომ იყოს ამ ხელს საცობი. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ 6 თვე ჩამობარეთ ამ ქალაქის გადალაგება, გადმოლაგება და საცობი არ იქნება. ანუ არის ეს რესურსი თავისუფლად. პარკინგის თემა? პარკინგი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. აი მაგალითად ჭავჭავაძეზე ეთანხმები რომ საერთოდ პარკინგები არ არის? კითხრა, რასაც ვერ პატიობ, ვერ ავის ხელისუფალს ქალაქის მართლობას ამ შემდეგ პარკინგი საპარკინგო სივრცეების, ახალ საპარკინგო სივრცეების არ შექმნას. ხო. და არსებულების გაუქმებას რა, იმიტომ რომ ნახე როგორ რაღაცა, ანუ საზოგადო ტრანსპორტის მოწინააღმდეგე არავინ არ არის. ანუ საზოგადო ტრანსპორტი არის ერთ-ერთი მთავარი აბსოლუტად ყველგან, მაგრამ საზოგადო ტრანსპორტის უმთავრესი შემადგენელი ნაწილი მეგა ქალაქებში ხო, არის მეტრო. ჩვენთან მეტროს არაფერი დამატები აბსოლუტურად არა და პოტენციალი აქვს და კომუნისტების უსაც კი უკვე გათვლილი იყო. მეტროს გამეთარების სხვადასხვა მიმართულება. თუ მიწის ქვეშ ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ან მაგის ფინანსები არ გვაქვს, ან მაგის თავი არ გვაქვს, შესაძლებელია რომ მიწის ზემოთ გააკეთო. და ანუ მეტრო განავრცო, ანუ ავტობუსები ამ ქალაქისთვის არის ზე მოუქნელი, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ამას. იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი არ არის, თუ დამხედავთ ზემოდან მაგალითად პარიზს იგივე, ხო? არის იდეალურად როგორც დამცხარე დაჭრა, ეგრე არ დაჭრილი. შესაბამისად მარტივია საზოგადო ტრანსპორტის იქ ოპერირება. მაგრამ თბილისი არის აჯაფსანდალივით დაჭეხილი, წვრილი ქუჩები, ცხვირი ქუჩები, ესე ერთმანეთში გადაზელილი, სადაც ძალიან რთულია საზოგადო ტრანსპორტის ოპერირება, ანუ ისე რომ ის იყოს მოქნილი. და თან ადამიანები ევროპაში ათობით წლის განმავლობაში მუშაობენ ერთ-ერთი სამსახურში, რომელიც ერთ-ერთი ადგილას არის ოფისი და ასე შემდეგ. თბილისში, ჩვენს დედაქალაქში, გინდა არ გინდა ერთ სამსახური არ ყოფნის, მიდექი მოდექის პრინციპი თუ არ ჩვენ, ანუ იქაც უნდა წახვიდე, აქაც უნდა წამოხვიდე, ანუ მოქნილი უნდა იყო. მე კიდე რაღაცა სხვადასხვა საქმეც უნდა შეითავსო. მაგალითისთვის სახლში რაღაცა რემონტი როგორ აქვს, შანსი არის დაურეკე და ვიღაცა მოიტაცა ყველაფერი არ არის. მიხვალ მოხვალ იქ იქნება იაფადიშო, ის ანუ მიდექი მოდექის პრინციპით. ბევრი მოძრაობა გიწევს. ხო, ეს ქალაქი შესაბამისად საზოგადო ტრანსპორტში შემთხვევაში არ არის ისეთი მოქნილი, რომ ეს ჩვენ გამოვიყენოთ. ამიტომ რადგან ამ პრინციპზე გავათ, რადგან ჩვენი ქალაქი ესე ამოწყობილი, რადგან ბევრი რადგან, ამიტომ გინდა არ გინდა, ადრე თუ გვიან მაინც მივალთ იმამდე, რომ მოგვიწევს ამ კერძო ტრანსპორტზე რაღაცა ფსონის გაკეთება და თან ანუ მათთვის რაღაც გაკეთება, იგივე საპარკინგის სივრცეების რაღაცები და თან კატეგორიულად არ ვეთანხმები ქალაქის გაზრდას სიმაღლეში, ქალაქის ცენტრის გაზრდას სიმაღლეში. იმიტომ რომ როცა მოყავთ ხოლმე მაგალითები, აი პარიზი, ლონდონი, ასე შემდეგ იქესია, იქისია გზები, ესე მოწყობილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იგივე მაგალითები შემიძლია მოვიყვანო. იქ ქალაქის ცენტრი არ წასულა სიმაღლეში, ანუ თუ რამე შენდება გარეთ, ის რჩება როგორიც არის და იგივე, ანუ არ არის ეს დაკადები, აბა სადაკეთებენ იმას შეზღადე ნურას უკაცრავად, სულ აგი რამოდენიმე წლის წინ დაასრულეს პარიზში ბოლომდე ის გვირაბი, რომელიც გააკეთეს, ანუ 2 წლად გააყვეს და 2018-ში დასრულდა,
გვირაბი, რომელიც თავიდან ბოლომდე გადის, შუქნის შემდა ყველაფრის გარეშე მთელ პარეს ჭრის, იმიტომ რომ რომელ უბანშიდან უბანში ამოხვალ, დანარჩენი მიდიხარ იქ, რომ გაწვა მოხდეს ამ ნაკადების, ჩვენთან ესეთი იყო სანაპირო, რომელიც შუქნიშნებით და გადახუნდებით პირიქით გადაიტვირთა და გამჭოლი ქუჩა არ აქვს დედაქალაქს. ანუ კახეთიდან რომ მოდიხარ და დასავლეთში მიდიხარ, ანუ ქალაქი თუ აი არის, ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმუმ 2 საათი მაინც დაკარგე ამ ქალაქის გავლისთვის, რაც არასწორია ყველა ვარიანტში. ყველა მიმართულებით, ანუ 4 მიმართულებით მაინც უნდა იყოს გამჭოლი გზები, ეს დაკადას მოითხოვს, ეს ხიდს მოითხოვს, რასაც მოითხოვს, ანუ გამჭოლი გზები უნდა შედგეს, იმიტომ რომ ერთი უბნიდან მეორე უბანში მისვლა უნდა შეგეძლოს. იმიტომ ჩვენთან მაგალითად იმ უბანამდე თუ მიაღწია, უბანში ასე თუ ისე გადაადგილდება, საბურთალო იქნება, ვაკე იქნება, ნაძალადები იქნება თუ ვარკეთილიან შიგნით ასე თუ ისე გადაადგილდება, მაგრამ იქამდე მიღწევა, ანუ ერთმანეთთან კვეთა არის პრობლემა, ეს კვეთები უნდა შედგეს ან ეს დაკადებით, ან ხიდებით, იმიტომ რომ როგორღაც უბანს დაუკავშირდეს და შიგნით უკვე რა დინამიკაც იქნება, ეს დინამიკა იქნება. ეს არის ჩემი მოსაზრება, ამიტომ არანაირ სხვა მოსაზრებას არ მივიღებ, იმიტომ რომ ამ ქალაქში დავებადე, ამ ქალაქში გავიზარდე და ტრანსპორტი იყო პრიორიტეტი ჩემთვის ბავშვობიდან დაწყებული, ველოსიპედიდან, მინიმოპედიდან, მოტოციკლიდან, მანქანიდან და ასე შემდეგ და ასე. ნახევარი საუკუნე შეალიე ამ თემას რა და ველოსიპედის ფასიც და სიყვარულის, მოპედის და ასე ვთქვათ, ყველაფრის იცი და ისიც გავს, რა ვქე, გორიალაც, ხო? კი. ხო, ჩვენ გამომდინარე. ხო, რა, მე მგონი ყველაფერი. საბოლოო მიგდია ყოველთვის. ნათელი და მე გამიხარდა რომ შენ თქვი რომ პოტენციალი გვაქვს რომ ესეთ საცობებში არ ვიყოთ რა, იმიტომ რომ რავი ზოგი იძახის რომ ნუ სხვა გზა არ არის. ჩვენ ყველა ვარიანტში ყოველც არის, ანუ კაპელარები, რამოდენიმე კაპელარი ამ ქალაქში, რომელიც გახსნაც მოქნილი გონებით არის შესაძლებელი და ბევრი ისეთიც არის, რომელსაც ძალიან ძრულმანი უნდა მაგალითად შუქნიშნების ერთმანეთთან სინქრონიზებაც კი ეყოფა კონკრეტულ უბნებს და ერთმანეთთან რატო არ არის სინქრონიზებული, დღემდე ვერ ხვდები, იმიტომ რომ ეს არის 2x2=4. ანუ ჩემი აზრით მე-4 კლასელიც კი რო გაევლის იმ ქუჩაზე, მი ხვდება როგორ ფინანსურ დანახარჯს არ მოითხოვს. არანაირ ფინანსურ დანახარჯს არ მოითხოვს, გონებრივ დანახარჯს მოითხოვს მხოლოდ რომ ერთმანეთთან მიაბა. ანუ ეს რო აქ მოხდება, ანუ იმ შეუმზადოს საფუძველი რო აქიდან გახსნილ ნაკადს დახვდეს გახსნილ ნაკადი. ანუ 2x2=4. შემიძლია დავიფიცო რომ მე-4 კლასელი ბავში, რომელსაც ჩაისვა მანქანაში და ეტყვი, აბა აქ როგორ უნდა იყოს, ის ამას გააკეთებს. კი ბატონო. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი პოდკასტი. მე ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვდეპატივი და მოხვდი ჩვენთან. ვიმედოვნებ, რომ მალე შედგება ჩვენი მეორე შეხვედრაც და ეს ჩათვალე რომ რავი ძალიან ცოტა ვისაუბრეთ რა, ჩვენი მაყურებელი მიეჩვია უკვე 3-4 საათს, 6 საათიანი ზგვაკ ერთი ცალი 6 საათიანი ვიდეოც გვაკ. აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ ულიმიტოები, შენც ვიცი რომ ულიმიტოდ გიყვარს საუბარი და ეგრეთ წოდებული ბაგაჟიც გაქვს, ამიტომ ერთხელ უნდა დავემთხოთ რომ შენს რო ბევრი დრო გექნება და ისეთი გადატვირთული არ იქნები მაგალითად როგორც დღეს იყავი და რასაც ახსენებ წაგა მიდგამოდგაო ყველგან იყავი მე მგონი დღეს და მოიარე თელი თბილისი ეგრე როცა არ იქნება ჩვენ მაყურებელს რა თქმა უნდა პირდები რომ ჩვენი მეორე შეხვედრაც შედგება ესეთ ფორმატში რა ჩვენი სპონსორი მეგობრებო და მხარში მდგომი croco.gr სპორტულ საინფორმაციო პორტალი და ასევე ford-dealer-ი ჩვენი ახალი მეგობარი რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა სატრანსპორტო კომპანია რომელიც დაგეხმარებათ უმაღლეს დონეზე ავტომობილის ჩამოყვანაში, რომელსაც აქვს 3 ფილიალი თბილისში, ბათუმში და ქუთაისში. ამ თემებზე ამას უფრო კიდე მეტად განვორცობ და ძალიან საინტერესო თემაა ეს, როგორ შეიძლება მანქანის ჩამოყვანა და ძალიან დიდი მადლობა Ford Dealers ჩვენი ხარში დგომისთვის. გამოიწერეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი თბილისის დრაივის არხი. მადლობა მეუდმელაძეს, მე გურამ წინცაძე, დროებით, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.